საგამომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით მეგატივის ეთერში ყოველ შაბათს 22 საათზე იქნება ხა ძალიან სტანდარტული და გეტყვით რომ გადაცემა პორტრეტი ჩარჩოს გარეშე იპყრობს თქვენს ყურადღებას. მე კი ასევე სტანდარტულად თეაშეშელაშვილი გახლავთ, რომელიც უახლესი 1 საათის განმავლობაში არც მეტი არც ნაკლები ძალიან სურს შეინარჩუნოს სტაბილურობა, სიმშვიდე, სინაზე, 1000 ასე ვთქვათ, მაკრიტიკებელის არც მეტი არც ნაკლები სიმპათია გამოიწვიოს და ამიტომაც ჩემს გადაცემას აი ამ ლამას და საყვარელ პირუტყვთან თუ პირუტყვი არ უნდა მეთქვა, ცხოველთან, შინაურ ცხოველთან, კატასთან ერთად დავიწყებ. ალბათ მიხვდებით, რომ მე ცოტა ნერვი ვუყობ და შესაბამისად აღნიშნულმა ჩემმა პატარა ფუმფულა ფისუნიამ უნდა მომანიჭოს სიმშვიდე. ნერვიულობ ერთი მიზეზის გამო, გადაცემა ვფიქრობ ძალიან სენსიტიური გამომივა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმის შედეგად გადავწყვიტეთ, რომ გადაცემა არ იყოს მხოლოდ ერთ პერსონაზე, ზოგადად ის ამბავს მოვლენას, საკითხს ეხებოდეს და ეს საკითხი ეხა ყველაზე მყვირალა. ვიღაცასთვის ქულების დამწერი, ვიღაცასთვის ძალიან ბევრი თქმელი, ვიღაცასთვის მკრეხელური თემა ლგბტ, ასე ვთქვათ, ნიშნულობის შეიძლება იყოს ჩემს უკან უკვე უყურეთ მრავალფეროვან დროშას, უკვე მიხვდით ალბათ ჩემი შესწავლის გარეშე, რომ ჩვენ ამ თემასთან უნდა ასე ვთქვათ, გავაგოროთ წილი, დავდოთ ფსონი და მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული თემა რაღაცნაირად ჩვენ გადაცემას შეიტანს უმცირეოდენ არც მეტი არც ნაკლებ ინფორმირებულობას, ექსკურსს, მე ვიცი ბევრი კრიტიკა წამოვა, ბევრიც უკვე მოდის, მაგრამ ძალიან მოკლედ გეტყვით, სანამდე უფრო კომპეტენტურ ადამიანთან გადავალ ამ თემაზე სასაუბროთ, ჩემს დამოკიდებულებას 2013 წლის 17 მაისს, როცა საერთაშორისო დღე იზეიმებოდა საქართველოში, მე მგონი პირველად ასე გამოკვეთილად, ეს იყო ტრანსფობიასთან და ჰომოფობიასთან მებრძოლი დღე. მე მოვხვდი ერთ-ერთ კადრში, სადაც ჩემს საპროტესტო ნოტას პირველად ასე ხმამაღლა, ასე ვთქვათ, ვამბობდი, თუ ყვიროდი, თუ გამოვთქვამდი. მას მე 5 წელი გავიდა, უკვე 2018 წლის მაისია და დამოკიდებულება ამ თემის წარმომადგენლებთან მიმართებაში რამდენჯერმე შეიცვალა. აი როგორც რელიეფი, ხან მაღლდება, ხან დავდება, ხან ჩუნდება, ხან ყვირდება და მე ვფიქრობ, რომ დადგა დრო დღეს ჩვენს გადაცემაში ცოტათი ხმამაღლა აუყვირდეთ, ან ხმა დაბლა ვიყოთ ჩუმად. არ ვიცი თქვენ როგორაც კიდათ ისე გადაწყვეტეთ, უბრალოდ მე ვიცი, რომ ამ თემას ბოლო პერიოდში ძალიან ერთგვარი საკრიტიკო, ძალიან დიდი მასშტაბი მიეცა. მე თქვენს მონამორჩილს რამდენჯერმე მაშინ მომხდა, კარგი ალიყური ავიტანე, მე რაღაცნაირად განეიტრალდა ეს ყველაფერი ჩემს მიმართ წამოსული აგრესია და ეხლა კიდე რაღაცა გამეორებითი შემთხვევით ჩვენების დროს ჩემმა ძვირფასმა Facebook მომხმარებელმა ძალიან დიდი აგრესიული სვავი დამატაკა. შენ ის ქალი ხარ, ამათ რო იცავ. მე ის ქალი არა ვარ, იმეს რომ ვიცავ, მე უბრალოდ ქალი ვარ, რომელსაც უყვარს ძალიან თავისუფლება და ყველა ადამიანის თავისუფლება მეძვირფასება. მე ადამიანი ვარ და არავითარი ადამიანური არ მეუცხოვება. მე მიყვარს ჩემი გეი მეგობარი, ჩემი ტრანს მეგობარი, ჩემი ლესბო მეგობარი და მიყვარს ყველა, ვისაც ადამიანი ქვია. მოდი ნახოთ სად გადის ზღვარი, სად მიდის და იმტვრევა ჩარჩოები, სად არა გვაქვს საერთოდ ჩარჩოები და სად უნდა გქონდეს ჩარჩოები. ეს თქვენი გადასაწყვეტია. უბრალოდ მე ეხლა ოი კატასაც აღარობდა, ხო, ყურებ ჩარჩოებში გაჩერება დიდხანს, მაგრამ არა უშავს, ასეთი მომითვინიერებია და ფისომ გააგრძელა ძილი, მაგრამ ჩვენ ახლა გადავდგებით ძალიან საინტერესო თემატიკაზე. მოკლედ ჩვენ ახლა ვიმყოფებით არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობაში და სადაც გვექნება გადასარების საშუალება გავესაუბროთ ნათია ხარადიშვილის ხელმძღვანელს
აღნიშნული ორგანიზაციისა საგმოშვიდობისა დათი. საგმოშვიდობისა. ცოტა მხომართ გადაგხალათ ჩემმა მონოლოგმა, რომელიც გუმხურვალეთ თქვი ვართ არ ჭირდებოდა ეს. კი, მოგივით. აქვე მინდა ვთქვა ტელემაყურებლებს უთხრა, რომ ნათია კერძო საუბრებში გამომწყდა, რომ არ უყვარს მანდ მაინც მედიასთან ამ ზოგადად აღნიშნულ თემებზე საუბარი, მაგრამ ეხლა გადაწყვეტა, რომ ჩვენ მოგცეს ჩარჩოს გარეშე ინტერვიუ. დიახ. ხო, ალბათ კომენტარი გჭირდება. ალბათ არა. ახლა მჭირდები აუცილებლად დათია. ანუ ერთი არგუმენტი ალბათ ჩემ მხრიდან სწორედ ის იყო, რომ ანუ მუდმივად ყველა კამერასთან ნამდვილად არ მინდა რომ გავჩუნდე და ხანდახან მართლა საჭიროა შენი მესიჯები გაუშვა. როგორადაც არ უნდა წარმოიდგინო ის მედია საშუალება, რომელიც ჩვენთან მოდის. და მეორე, ალბათ რატომღაც მქონდა ესეთი წინასწარ განწყობა, რომ ჩემი სიტყვა, ვთქვათ, მოგომდე გაიჟღერებდა, იქ სადაც, ანუ დღევანდელ გადაცემას გულისხმობდა, ვთქვათ, ამას არავინ არ დაჭრის, ამოჭრის, ან ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში ველურად ეს და ზუსტად ისე როგორც ვისაუბრებ, ანუ ამას ექნება საშუალება, რომ იხილოს მაყურებელი. ამის პირობას ნამდვილად გაძლევთ, რამე თუ არანაირი ტიპის გადაცემა ჩვენს პრაქტიკაში არასდროს არ შეხილა, არც ველურად და არც ცივილიზებურად. უბრალოდ პირობას გაძლევთ, რომ ყველა თქვენს მიერ ნათქვამის სიტყვა გავა პრინციპში კრიტიკის გარეშე, მონტაჟის გარეშე. და ასე ვთქვათ, დადგა დრო, ალბათ ჩვენ უფრო თამამები ვიყოთ. აი, წინა საუბარში რაღაცნაირად მე გავაკეთე აქცენტი იმაზე, ჩემო კარგო, რომ უკვე აღარ არის ის დრო, გავჩერდეთ, აი, მე მოვედი. უკვე დრო დადგა რაღაც უკვე თქვენ ძლიერი აქცენტები გააკეთოთ. და რას ნიშნავს ეს? ანუ ალბათ დრო კი არ დადგა, დრო ძალიან დიდი ხანია ამის უკვე დამდგარია. უბრალოდ და სამწუხაროდ ესე პროცესები ასე მალე, რა თქმა უნდა, ვერ მიდის ხოლმე წინ. ანუ მარტივი რომ იყოს ამ პროცესების წინ წასვლა, ანუ ვამბობ ფართომასშტაბიან, ვთქვათ, აქტივიზმს, ფართომასშტაბიან მესიჯებს, ან ფართომასშტაბიან ცვლილებებს, ანუ ეს რომ შესაძლებელი იყოს, ჩვენ არ ვიცხოვრობთ იმ საზოგადოებაში, როგორშიც ცხოვრობთ, ანუ სხვა ტიპის რეალობა გვექნებოდა. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ძალიან რთულია, იყო უფრო ქმედითი, ანუ უფრო მასშტაბური, ჩვენ ვართ angel, ან ჩვენ ვართ უბრალოდ რიგითი აქტივისტები და ჩვენ არ ვართ, ვთქვათ, სახელმწიფო და სისტემებიდან სტრუქტურული კუთხით არ შეგვიძლია რაღაცა მასშტაბური ცვლილებების მოტანა. შესაბამისად, ძალიან ჭირს ხოლმე ასე დროს ფონს გასვლა. თუმცა რას გულისხმობდი ამის უკან? ამის უკან გულისხმობდი იმას, რომ რეალურად თემს, რომელიც თუნდაც მაისში გამოდის და ამბობს სათქმელს, ან სხვა დროს გამოდის და ამბობს სათქმელს, ჩემი აზრით, უფრო ღრმა ფესვები აქვს. თემს სურს თქვას არა მხოლოდ ის, რომ მე ვარსებობ, ან აგერ ვარ, ან მხოლოდ ჩემი რომელიმე კონკრეტული უფლება დაიცავი, რომელიც კანონში წერი არა. აქ მნიშვნელოვანია რეალურ თანასწორობას და თანასწორობის გააზრებაზე გქონდეს აქცენტი. საიდან მოდის ის კონტექსტი, სადაც ცხოვრობთ, ანუ საიდან მოვიდა ეს აგრესიები, რამაც განაპირობა შემდგომში, თუნდაც 17 მაისის არსებობა, ან მერე უკვე გაორებული 17 მაისის არსებობა, საიდან წამოვიდა ეს აგრესიები, სად არის სათავე. აი, ამ პრობლემებზე აქცენტის დასმა აკლია დღესდღეობით, ვთქვათ, თემსაც, საზოგადოებასაც და ფიქრობ, რომ კარგი იქნება, რომ უკვე აი ამ კუთხით და ამ მიმართულებით კიდევ უფრო მეტი ვისაუბროთ, მეტი კრიტიკა წამოვიდეს, თქვათ, სისტემების მხრიდან გულისხმობ სახელმწიფო სტრუქტურებს, რომელიც, თქვათ, პასუხისმგებელია თუნდაც განათლების სისტემაზე, განათლების სისტემა თავისთავად პასუხისმგებელია შემდგომში ცვლილებებზე, რომელიც უნდა მოვიდეს თუნდაც ჟურნალისტიკაში და სხვადასხვა სფეროებში, მოკლედ ზემოდან ქვემოთ ცვლილება ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ დროს და კეთილი ნებაა. თუმცა ძალიან რთულია. რადგანაც რთულია, მაშინ იმ თემასაც გავაგრძელებთ, რომ აი რაღაცნაირად ბოლო წლებში არ ვიცი იქნებ მეჩვენება, შეგიძლიათ შემისწოროთ, რომ
აი ამ თემის მიმართ, ლგბტ საზოგადოების მიმართ აგრესიები მომძლავრებულია, სტიგმატიზაცია ასეთი წელგამართულია, რაღაცნაირად აი მე გადაცემის ჩასაწერად როცა მოვდიოდი და გაიგეს, ну ესე ყურე რა აქვს მნიშვნელობა მოქალაქეებმა რომ მე თქვენთან მოვიჩქაროდი. აი თქვენს რომ მათი საქციელები მართალია საძინებელში დაიწყო და ვაკრიტიკებდით, მაგრამ გასცა ეხა საძინებას, იყვნენ თავისვისაც ჩვენ უკვე უღარ გვაწუხებენ. როგორ ფიქრობ, მოქალაქეები რითი ხდებიან უკვე ამბოლო დროს? მივეცით ამის საშუალება რომ ილაპარაკონ, შეიკრიბონ. ახლა მე მგონი მეც ითხოვენ. გეკითხებათ საზოგადოება. ოღონდ მართლა მუსილებს ეს აზრი საზოგადოებაში. Absolutურად ეხლა ვარ ობიექტური, ჩემი აზრი absolutურად არდევს აქ. დადგად რომ უკვე რომ ისინი მეც ითხოვენ, ალბათ ის რაც თქვენ ეხლა თქვით მე აქა ვარ hello, აღარაფერს ვერ შეაღარა. ჩვენ ვაკეთებთ უკვე ძლიერ აქცენტებს. კი, ან დავკვირდით კონტექსტს, აქ ისევ და ისევ ტრიალებთ ერთი და იგივე რგოლზე, სადაც ჩვენ უფლებების კონტექსტში საუბრობთ, რომელიც თქვა ჩვენ კანონებში გვიწერია, რომლის შესახებაც ვიცით. და სინამდვილეში თქვა საზოგადოება მთლიანად, მათ შორის ჩვენს queer აქტივისტები, queers გამოვიყენებ ლგბტ აბრევიატურის ნაცვლად, ანუ ეს ერთი და იგივეა, თქვა შეგიძლიათ იგულისხმოთ მაყურებელს. როგორ ის შეიძლება queers გამოვიყენებ, queers როგორც უფრო ანუ დავფარო მთლიანად თემი და არ გამოვყოთ აბრევიატურა თქვა, არა, queeris არის მნიშვნელობა საკმაოდ ღრმა და ფართო არის. ამ წუთას უბრალოდ მოკლედ გეტყვით რომ queerit მე უბრალოდ შემიძლია არც ერთი ადამიანი არ გამოვტოვო, მათ შორის ჩვენ რომ მხარდამჭერებს ვეძახით ხოლმე, ან ადამიანი რომელსაც უბრალოდ უთანასწორობის საკითხები აწუხებთ. მე queer ვარ? შეიძლება ითქვას. არა, მაინტერესებს, მე ჩაგიღრმავდეთ ესე რომ მართლა პირველად მესმეს. აი ხომ ხედავთ ახლა რამდენი ჩემნარი ადამიანი დაჯდება ტელეეკრანზე, ან ინტერნეტში მოკრავს თვალს ჩვენს გადაცემას და ბევრ რაღაცას გაიგებთ. ზუსტად შეიძლება ეს არაინფორმირება, ახლა ეს ტერმინზეა ლაპარაკი, მაგრამ ხო არის ტერმინის სიკეთას ძალიან ბევრი თემა, რომელიც დაფარულია და რაღაცა სტიგმა აქვს ანაკრული და ჩვენ ვერ გადავდივართ ამ სტიგმას. არ გინდა გავი. მე ვიცი ადამიანებს არ უნდათ გაგონება ამ თემის, აი ყურებს ხელოვნურად იხშობენ და არ სურთ პროტესტის ნიშნად თქვენზე რამე გაიგონო. ან კარგი ან ცუდი. კი, ანუ ეს არავის მე არ მეკვირს მაგალითად და ძალიან ბევრი ჩემს თანამოაზრეს ეს არ უკვირს და პირიქით, ანუ რეალურად ეს თითქოს ბუნებრივიც არის, ანუ უფრო სწორად კანონზომიერი, იმიტომ რომ ჩვენ პოსტსაბჭოთა წარსული გვაქვს, ჩვენ არ გვაქვს წარსული, სადაც ადამიანებს მრავალფეროვნების და გამრავალფეროვნების საშუალება ქონდათ. შესაბამისად ლოგიკურია ჩვენ დღეს გავართ ესეთი საზოგადოების წინაშე, რომელსაც ნაკლები განათლება, ნაკლები სხვა მენტალიტეტი, ანუ აქვს და სწორედ ამიტომაც ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, რომ ეს სტიგმა არსებობს და სწორედ რა იმ ამბავს არ ვეძით ჩვენ ძალიან ხშირად და არ მოვდივართ იქიდან ეს სტიგმა საიდან არსებობს, საერთოდ საიდან გაჩნდა, რამ განაპირობა ეს სტიგმა. ისევ და ისევ დაუბრუნდებით ამ განათლების და მეტი განათლების პრობლემატურობას, რომელიც ქვეყანაში არსებობს. რეალურად დღეს ჩვენ განათლების სისტემა გვიხშობს ყველა გზას, რომ ალტერნატიული ცოდნები მივიღოთ. შესაბამისად, ბავშვები და საზოგადოებები იზრდებიან ამ ინფორმაციის გარეშე და რა კოლექტივებს შეიტანთ ამ განათლების სისტემაში, რა კოლექტივებია შესატანო, თავიდანვე არ იყვნენ ამოთვალწუნებული, ამოძულებული ის ადამიანები, რომლების უფლებების დაცვის დღე იყო 17 მაისი. კი, და არა მარტო 17 მაისი, ზოგადად ადამიანის. ხო, 17 მაისთან მიმართებაში მე ვიცი, რომ თქვენი რაღაცნაირი ისა გაქვთ არც მეტი ერთ ნაკლები წარმოდგენა და ფიქრობთ, რომ ანუ ზუსტად ამიტომ რომ უფრო მასშტაბური კონტექსტი მინდა დავინახო და არა ერთი დღე. აი მეტი კრიტიკა ახლა ძირითადად ის არ მაქვს, უფრო სიღრმეში არ წავალ, მაგრამ თავარი აქცენტი ზუსტად ამაზე კეთება, რომ საით მეც არ უნდა მოვუარო, აქ მოვალ მაინც და ამიტომ ასე ვიტყვი. ერთი დღით არ შემოვიფარგლებით ჩვენ. ანუ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვა განათლების სისტემაში ну, თქვა ასე მარტივად არსებობდეს ისეთი თავისუფალი კონტექსტები, რომლებიც ადამიანს განათლების თავისუფალი განათლების მიღების საშუალებას აძლევს სკოლიდან და ბაღიდან. და მე კიდეც საგანი იყოს ესეთი თუ უბრალოდ რომელიმე კი, უფრო მეტი განათლება სექსუალობებზე, სექსუალობის ისტორია, ოღონდ რეალური ამბები და არა თქვა ხელოვნური ამბები, არა თქვა ტაბუდადებული ამბები, არა ისეთი ბიოლოგიის გაკვეთილები, რომლებიც ქონდა, ოღონდ ეს ყველაზე მარტივი ამბები. ეხლა კი ვიცით, როგორც ქონდა, იმიტომ მოვიტანე მაგალითად. ამის უკან ძალიან ღრმა რაღაც პრობლემები იმალება სინამდვილეში. სწორედ იმიტომ არ გქონდა რეალურად ჩვენ კარგი ბიოლოგიის გაკვეთილები, რომ იქ უხერხული თემები იყო.
თვალებს. დამალული. კი, აი ეს ტაბუ რო არის და ბავშვობიდან უნდა ვესაუბროთ ამაზე ადამიანებს ზუსტად იმენით რასაც ის ადამიანები არიან. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა ადამიანის ფიზიოლოგიაზე და კიდევ არ უნდა დავიყვანოთ ყველაფერი სექსამდე და სექსუალობამდე საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ ეს ძალიან პრობლემატურია. აი მე მაგალითად მაპატის რო გეჭრებით, უბრალოდ ამ თემასთან მივაბა მე ხე, იმიტომ რომ ზუსტად მე ვფიქრობ მოერგო. ესეთი ცნობილი სელებრეიტი ამერიკული ჰოლივუდის ვარსკვლავი მე მგონი შარლს ტერნორი იყო, რომელსაც ყავს აყვანილი პატარა ბიჭუნა, შავკანიანი ბიჭუნა და მისი მოთხოვნით მასაც ხშირად ესეთი ბაფთებიანი კაბა, გრძელი და სასიამოვნო დალალებში ჩაკრული ასევე ლამაზი ყვავილები და ბაფთები და აი ესე სურს. ნუ ერთი შეხედვით ბავშვის საერთოდ არ გავს მამრობითი სქესი წარმომადგენლებს და ყველას ერთხმად შეგვიძლიათ იქვე თქვას, რომ ეს გაახლავთ. ასევე ანჯელინა ჯოლის ერთ-ერთი აყვანილი შვილი, რომელიც პირიქით გოგოა და ბიჭური ბიოლოგია. ხო, ბიოლოგი. და მე წავიკითხე რაღაცნაირად რეცენზიები, კომენტარები და ბევრი ფიქრობს, რომ ზუსტადაც კარგად იქცევა შარლისი. ბავშვი რადგანაც თხოვს 8 წლის ასაკში უნდა ჩააცვეს კუჩკუჩებიანი კაბა ბიჭს ვარდისფერი, ასე ვთქვათ, აქცენტით და თმაში ბაფთები დააბნიოს. ასე იგი ხალხიც რაღაცნაირად ნახევარი საზოგადოება აგრესიული, ნახევარი ფიქრობს, რომ ზუსტადაც ასე უნდა მოიქცეს. ანუ ფიქრობთ, რომ რაღაცნაირად ძვრა არის დაწყებული? ჩვენ კი ახლა ოკეანის გაღმა გავედით, მაგრამ მაინც ვიტყვი, მოკლედ ძვრა ალბათ რაღაც კუთხით დაწყებული არის, იმიტომ რომ ვთქვათ, ჩემი თაობა, ჩემზე ოდნავ უმცროს თაობა, ეს არის თაობა, ვისაც ვთქვათ, ფორმალური განათლების გარდა ხელი მიუწვდება უფრო მეტ არაფორმალურ განათლებაზეც, მათ შორის უამრავი ტრენინგები, ვთქვათ, საზღვარი უფრო მეტად გახსნილი, ადამიანებს შეუძლიათ გავიდნენ ქვეყნიდან, მიიღონ განათლება. ხო, ანუ ამ კუთხით თუ შევხედავთ, ნამდვილად რაღაცა კი არა და დიდი წინსვლაც გვაქვს, თუნდაც ამ გარემოებმა კარებმა ევროპაში მოიტანა რამე მხოლოდ ევროპაში უბრალოდ გახსნილმა კარებმა, სადაც ადამიანებმა მეტი თავისუფლება იგრძნეს, ხო, ნუ ზოგმა ევროპიდან შემოიტანა და ზოგმა შეიძლება. მაგრამ მაინც სტატისტიკა გვაქვს ისეთი, თქვენ რომ არ გაგიხარდებათ. თქვენ რომ არ გაგიხარდებათ, არ მოგეწონებათ ნამდვილად ისეთი, უფრო და უფრო იზრდება მძლავრი აგრესიული დამოკიდებულება თქვენი თემისადმი. მე ამას ჩემ თავზე ვგრძნობ, იმიტომ რომ მე საჩერდი ვარ ქუითებში. ქუითებზე საუბრობ, ქუითებში. ანუ ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ რაღაცა ტოლერანტული ხელი გამოგვიწოდონ, გაგიგოთ და არ იყოთ ჰომოფობიურად განსაზღვრული, რაღაც ამ სეგმენტში მეც მოვიაზრე რა ჩემი თავი. სხვა შორის ასეთ ადამიანებსაც რა თქვენ ხარს უჭერთ, მაპატიეთ ეხა არ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს აკრძალული სიტყვა, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე ხალხური გამონათქვამები, გებს, ამაც ისფრებს, ყვითლებს, აი როგორ შენგან ამას არ ველოდი. იყო პერიოდი, რაღაცნაირად მიეჩვია საზოგადოება, მაგრამ ეხლა სასტიკად დუქსავე. ხანუ აქ ახლა ცოტა უფრო ბევრი უნდა ვისაუბროთ იმაზე თუ კარგად ამოვიცნოთ რატომ შეიძლება თქვა ესე გეჩვენებოდნენ ან რატომ რეალურად თქვა რატომ შეიძლება ასე იყოს და რეალურად იყოს ასე მე ვერ დაგეთანხმები იმიტომ რომ სტაბილურად მგონია რომ მას შემდეგ რაც თქვა queer აქტივისტებმა ხილვადობის ტიპის აქციები დაიწყეს აგრესიაც გაიზარდა. ნუ შეგვიძლია უბრალოდ ახლა ვისაუბროთ იცით რაზე? თუ კი ადრე ვთქვათ, ადამიანები რომელთაც არ მოწონდათ, ვთქვათ, queer აქტივისტების გარეთ გამოსვლა, რაღაცნაირად უფრო მეტად შეიძლება მობილიზდნენ, ამ შეიძლება ამას გულისხმობ და ვთქვათ, მეტი ორგანიზება მოახდინეს, ან კი, ეს ამბავი ხდება და თქვენ შეიძლება ახლა ამას გულისხმობთ, რომ უფრო მეტად მობილიზებულები არიან. ხო, სინამდვილეში ან კონტექსტი არ შეცვლილა, უბრალოდ შეიძლება რაღაც მეტი მესიჯი წამოვიდა. იმავე ადამიანი ისწავლეს როგორ ელაპარაკათ, ვთქვათ, იმ მრავალფეროვნების წინააღმდეგ. თუმცა რაოდენობრივად ალბათაც შეიძლება კიდეც გაიზარდნენ, თუმცა მე მაინც მგონია რომ ერთი და იგივე კონტექსტია, ჩვენ კონტექსტ არ ვცვლით და შესაბამისად ეს არის ლოგიკური. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ხალხო ჩვენი პრობლემა რეალურად სიღარიბე და გაუნათლებლობაა და რაშუაში არის სამოქალაქო ომები და ერთმანეთთან დაპირისპირება. ჩემთვის იგივენაირი მოქალაქე არის ის ადამიანი, რომელიც კორდონის იქით დგას და იქიდან მაგინებს სიტყვაზე რომ ვთქვათ, ჩემთვის არ განსხვავდება, მე თუ ავდექი და ასე დავყავი საზოგადოება,
და ვთქვი რომ ვიღაცები ძალიან ცუდები არიან, მე ძალიან ბევრ ამას გამოვტოვებ, იმიტომ რომ ის რატომ არის ეგრეთ წოდებული ცუდი, ამის უკარა იმალება, ამის უკარო სიღარიბე იმალება, ამის უკარო ნაკლები განათლება იმალება, ამის უკარო პოდსაბჭოთან წარსული იმალება, 90-იანები იმალება, აი ეს გვავიწყდება. შესაბამისად, რატო გვიკვირს რომ რაღაცა ტიპის მრავალფეროვნება არ მოწონს, არა მარტო სექსუალობა, არამედ ვიღაცას თვისფერი არ მოწონს, ან მოკლედ ის რაც ნაკლებად ჩავთეთრია, ასე ვთქვათ. და ნუ გააჩნია ხარისხობრივად ზოგი ადამიანი მკვიდროსად რადიკალია და ზოგი ადამიანს რაღაცა ისეთი რბილი ფორმებით აქვს ხოლმე და უფრო სასაცილოდ თუ ისე გამოხატავს ხოლმე ვთქვათ ამ მიუღებლობას არ არის. ნაცია სახელმწიფო როლს თამაშობს, ანუ ამ ანტიდისკრიმინაციული კანონით მან რა გააკეთა? ანუ გული მოიგო თქვენი ყალბად თუ მართლა აკეთებს ყველაფერს იმისათვის რომ თუნდაც აი ამ მასშტაბურ გამოსვლების დროს პასუხისმგებლობა აიღოს თქვენს დაცვაზე. რეალურად ეს კანონი რომელიც 2014 წელს იქნა მიღებული, ნუ კარგიანობაზე არ ვილაპარაკებ, ანუ რეალურად დიდი ზეწოლის, ზუსტად აქ იყო დასავლეთის დიდი ზეწოლის შედეგად იქნა მიღებული, ეს თითქმის გარდაუვალიც იყო. ამ კანონის მიღება ეს არ ყოფილა მარტო ქუიარ თემის მოთხოვნა, ანუ დღის წესრიგ სხვადასხვა ბევრი მიზეზის გამო შემოვიდა, მათ შორის ხალხთა საკითხების გამო. გარკვეულწილად მაინც. შეიძლება ვიღაც ინდივიდები კი იყვნენ კიდეც იძულებულები, ანუ ზეწოლას იმიტომ ვიყენებთ ამ სიტყვას ზუსტადაც რომ ვიღაცები ან რაღაც თქვათ რაღაც პროცენტი ან ვალდებულებები ევროპული თანხმა სახშირო ერთად შევედით ახლა და ერთად ცხოვრობთ ევროპულ თანაცხოვრებას ვეწევით, ალბათ ერთგვარი ვალდებულებებიც აიღეს რომ ეს კანონი უნდა მიღებულ. რამდენ ხორციელდება და რაოდენ დაცულები არიან. და არა მხოლოდ ეს კანონი, შემდგომში კიდე სხვა კანონებიც იქნა მის მომდევნო წლებში მიღებული, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენად სრულდება ანტიდისკრიმინაციული კანონი? ანტიდისკრიმინაციული კანონის ყველაზე კარგი შემსრულებელი დღესდღეობით, თუ კი ცალკე ამ კანონზე ვისაუბრებთ, კრიტიკის გარეშე, არის სახალხო დამცველი. თქვათ, აი სახალხო დამცველს აქვს საკმაოდ დიდი მოქნილობა, რომ თქვათ ეს კარგად გამოიყენოს და ადამიანების შემთხვევაში, აი დისკრიმინაციის შემთხვევის შესახებ თქვათ ინფორმაცია მოაგროვოს, შემდგომში გადმოსცეს, მოუწოდოს შემდგომ სახელმწიფო სისტემებს, რომ გონს მოეგონ, უკეთესად მოიქცნენ, ასევე აწარმოოს სტატისტიკაც კი, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ თქვათ შესოს ანუ სხვა სტრუქტურები ამ ხელა სტატისტიკას არ გვიდებენ. ანუ დისკრიმინაციის შესახებ, სწორედ ამიტომ სახალხო დამცველი თითქოს აი ამ როლსაც ტვირთულობს და მეტნაკლებად ცდილობს, რომ აი ეს კანონი სახალხო დამცველის სტატისტიკა თუ არის სანდობია თქვენთვის თუ შედარებით. ანუ კარგად აჩვენებს სურათს, მაგალითად ახლა კი შედარებით კი. ანუ აღრიცხული შენ გონიათ რომ არ არის ყველაფერი და თავისთავად ყველაფერი. რა თქმა უნდა. ისინი აღრიცხავენ ყველაფერს, რაც სინამდვილეში ხდება. უფრო მეტი მიმართვიანობა არის, თქვათ სახალხო დამცველის, ну, ეხლა შეიძლება ცოტა კიდე ვცდები ხოლმე, იმიტომ რომ პერიოდულად არის ხოლმე, თქვათ რაღაცა დაიწევს ნდობა, მაგალითად აი ამ ბოლო დროს რაღაცა იყო ისეთი მომენტიც, რომ აი რესპონდენტებს ვისაუბრებოდი, რომ ძალიან ემპირიულად ვიტყვი და ძალიან ბევრისგან მოვისმინე, რომ პოლიციაში უფრო ხშირად დაურეკია, თქვათ, ვიდრე მიმართა სახალხო დამცველისთვის. მაგრამ სახალხო დამცველი თვითონ ცდილობს ინიციატივას იჩენს, იაზრებს კონტექსტად დისკრიმინაციის შემთხვევაში თვითონ არის, თქვათ, უფრო მეტად მოწოდებული, რომ ამოიღოს ეს ინფორმაცია, შეხვედრაც კი გქონდა. თემასთან რა დაკავშირებით, ну, ამ თემასთან დაკავშირებით რა აზრის აგავთ, რომ არსებობს ესეთი მოარული მოსაზრება, თითქოს სახელმწიფომ შექმნა თქვენი ანტაგონისტური მეორე მხარე, ქართული მარქსისა და ასეთ ნეონაცისტების სახით და ისინი გებძვიან რაღაცნაირად თქვენ ცნობიერში, მისი ხელთ ეს პოლიტიკური თამაშებია და მგონიათ თუ რა ეს ასია. კი, ნამდვილად მგონია და მგონია რომ არა მხოლოდ ხელოვნურად შექმნა, არამედ გამოიყენა საფუძვლები და ბაზისები, რომ ასეთი ძალის წარმოქმნისათვის ხალი არ შეეშალა. აი ორი რაღაცა არის, ერთი არის მე ხელს არ უშლი და თქვათ ფული შემოდინება იქნება მხარდამჭერების მხრიდან თუ ასე შემდეგ, მე ხლა ძალიან დაზუსტებით ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ალბათ საიდუმლო ინფორმაცია, რომელსაც ხელმე არ მიმიწვდება, მაგრამ ძალიან კარგად ჩანს. ერთის მხრივ ხელი არ შეუშალა და გააძლიერა ეს ადამიანები. ალბათ რა თქმა უნდა აჯენდაში ღიად ეს არსად არ უწერია არავის, მაგრამ ფაქტია რომ ეს ადამიანები გაიწვევდნენ და დღეს უფრო დალაგებულად გველაპარაკებიან იმის შესახებ, რაზეც ადრე უფრო არაცივილი
უფრო ცუდი მეთოდებით გველაპარაკებოდნენ. გვამბობენ, რომ თქვენი ესეთი არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობა ქუთაისის სათემო ყველაზე ძლიერი, ყველაზე მეგობრული და ყველაზე შეკრულიაო. არ ვიცი ეს თქვენი უშუალოდ დამსახურება ქალბატონო ხელმძღვანელო თუ უბრალოდ თემის წევრების, მაგრამ მე ჩემი ასე ვთქვათ ინფორმაცია მოგაწოდეთ. ახლა უნდა დამიდასტუროთ, უნდა მითხრათ ასე. თუ არა გამითხარით არ ვარ ქედმაღალი, ანუ უბრალოდ ანუ მე ჩემი თავარი საიდუმლო ზოგადად გუნდურობისაც ჩემი აზრით სადიმალება და მათ შორის თქვა პარალელი შეგიძლიათ გავავლოთ თქვა ჩვენთან მე მგონია რომ იქ იმალება სადაც ჩვენ თანამოაზროებს ზუსტად ერთ სიტყვაზე განვიხილავთ ნაკლები იერარქიებით ან საერთოდ იერარქიების გარეშე და ჩვენი აზრების წინსვლა ხდება და ასეთ პროცესში და არა უკანსვლა ან ერთმანეთის თქვა მათ შორის კრიტიკაც ხდება არა თქვა თავზე ლაფის დასხმი და მე ერთმანეთისგან გამიჯვნით არამედ ჩვენივე გაზრდის თუმცა ხანდახან არ გარემო უნდა რაღაცა შინაგან შეიძლება მოხდეს რაღაცა კამათი შეუთანხმებლობა მაგრამ ამას აგვარებთ რაღაცა ესეთი ძალიან შეხმატკბილებული კონსენსუსებით ანუ ასეთ სხვადასხვაობა შემთხვევაში რომ ხო ეს კრიტიკა მივიღოთ სწორად ერთმანეთს გავაკრიტიკოთ და შემდგომში ვთქვათ რომ აი კარგი იყო რომ ერთმანეთი გავაკრიტიკეთ იმიტომ რომ ჩვენ ახალი კრიტიკა გვენისწი ანუ ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია თუ ეს ფაქტორი ან ნებისმიერ გუნდს შეკრავს ახლა არ ვიცი რამდენად შეიძლება რაღაცა შეკრული უწოდო ამ გარეთ შეფასება ყოველთვის ესეთია ხო მაგრამ ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მგონია რომ თუ ამას შეძლებს რამდენიმე ადამიანი რა საკითხიც არ უნდა მუშაობდეს თუნდაც უკიდურესად სულ საკითხზე ასე ჩვენ არ მოგვეწონება ის შეძლებს რომ იყოს უფრო მეტად ორგანიზებული ან ადამიანი ანუ იდენტიფიცირება და ასე ვთქვათ ეს ინკოგნიტოობა ამ შემთხვევაში რაოდენ მოსდევთ დღეს ქუთაისში ლგბტ საზოგადოებაში რომ მე თქვენგან ვიცით რომ ეხა ძლივს აქვთ ერთი თქვენი წარმომადგენელი აქტივისტი რომ თავის პატარა ისტორია მოგვიყოს გაგვიჭირდა ანუ ამ თემაზე სტიგმის დანახება რომ სტიგმა არ არსებობს უფრო სწორად რომ ჩვენ თქვენ რა პრინციპში არსებობენ ადამიანები დღეს მით უმეტეს ქუთაისში რომლებიც მალავენ თავიანთ შინაგან განწყობას ვითომ აქაც არაფერი ევლინებიან საზოგადოებას ამ მშობლების მომენტი ან ოჯახის ან ასე შემდეგ ხო ანუ აქ შეგვიძლია კიდევ თქვა ერთი ახალი თემა შემოვიტანოთ ანუ დამატებული მშობლების ოჯახს და ჰომოფობიას ანუ სად ცხოვრობთ როგორი ქალაქია ქუთაისი ქალაქი არის პატარა და ასევე მცირე რიცხოვანი ხო ანუ მოსახლეობაც ძალიან ცოტა არის შესაბამისად რატომ მოხდა ასე რომ ქუთაისი თქვა ადამიანებისგან უფრო მეტად დაცლილია და თქვა თბილისი არის გაზრდილი და აქ დარჩა ნაკლები სითამამე და თბილისში გადაინაცვლა ამ სითამამე ანუ ეს არის უკვე ეკონომიკური სისტემების თქვა ბრალი რომელიც გლობალურ კონტექსტში საკმაოდ ცუდად მოქმედებს ხოლმე ადამიანის საცხოვრებელ პირობებზე შესაბამისად ქუთაისშიც მოყვა რა თქმა უნდა ამ წნეხში ჩვენ საქართველოს მოყვა ამ წნეხში პატარა ქვეყანა ვართ და ანუ ამ ნეოლიბერალურ კონტექსტს მივყვებით ანუ სადაც ფული იყრის ერთ ადგილას თავს ну ამ შემთხვევაში ვთქვათ დედაქალაქში და ეს ფული სადაც იყრის თავს ან უფრო მეტი განათლებაც მე შესაბამისად უფრო მეტი ხო ხდებით ანუ ყველაფერი ამაზე აგებული ადამიანებიც ადგებიან ხოლმე და ასეთ ქალაქებში იყვნენ ხოლმე თავის შესაბამისად თემის გადინება ძალიან დიდი რაოდენობით ხდება ამ ქალაქიდანაც და ადგილზე თქვათ ნაკლებად რჩებიან ხოლმე რჩება იმათი სტიგმატიზაცია რატო და მე როგორ ვინც რჩება ის რომ უკვე ძალა გამოცლილია უფრო მარტო მარტო გძნობს ერთი მე ძალიან პატარა არის შეიძლება ძალიან მარტივად ამოვიცნო მე ჩემი ახლა ნათესავი ორიოდე ფეხის ნაბიჯზე როგორც კი გავივლი ეს ძალიან აშინებთ ადამიანებს რეალურად ჩვენ ძალიან ბევრს ლაპარაკობთ კამერების მიღმა რა თქმა უნდა ძალიან ბევრს და წარმოუდგენლად ბევრს ანუ არც კი მეგონა ისეთი მასშტაბებით შევძელით ჩვენ ერთმანეთთან საუბარი მაგრამ რა თქმა უნდა კამერა რომელსაც მეზობელი უყურებს ოჯახის წევრი უყურებს ანუ ადამიანებს არ სურთ გაეკარონ რატო არ სურთ გაეკარონ ძალიანაც ბუნებრივია და მე მგონია რომ არც ისე მცდარი მიდგომა არის ეს იმიტომ რომ სხვერპლად წარმოჩინება არავის არ სჭირდება მეც არ მინდა ამდენი სხვერპლი ანუ სხვერპლის პოზიციიდან ყურება ნამდვილად არ მინდა ვიყო სხვერპლი და მუდმივად ვიღაცა მოძალადე არსებობდეს აი თუ გინდა ცოტა დიდ კონტექსტს რო დაუბრუნდეთ და ან იყოს საწოდავი არსება რომელიც ყველას ეცოდება რომელზეც ბევრს ჭორაობენ ბევრს ლაფსესიან ამდენ სხვერპლს ჩვენ არ ვართ სხვერპლები ჩვენ საუბრობთ უბრალოდ თავისუფლებაზე და იმაზე რაც უბრალოდ
ბუნებრივი და ნორმალურია და რაც არ უნდა დავწნახოთ ეს ჩვენი სექსუალობები და შინაგანი სამყარო და მრავალფეროვნება და ჩვენი გენდერი თუ ჩვენი აზრის გამოხატვის თავისუფლება ის აუცილებლად იჩენს ან აგრესიაში იჩენს თავს. შესაბამისად ჩვენ უბრალოდ ვამბობთ რომ ხალხო თუ გვინდა რომ ნაკლებად აგრესიულები ვიყოთ, ნაკლებად ღარიბები და ნაკლებად უფრო მეტად განათლებულები, მოდი სიმართლეს ჩავხედოთ თვალებში და ეს ეს ხონათია გათავისებული აქვს, ჩახედული აქვს სიმართლესთვის თვალებში, გადასარევად გრძნობენ რომ ისინი ზუსტ გზას ადგანან, იმიტომ რომ მათ შინაგან მოძახილს ვერ გაურბიან, რამე თუ იქიდან იმართებიან, რასაც ნებისმიერ ჩვენთაგან შეგინდან, ეს იქნება მათი სექსუალური ცხოვრება, თუ იდეოლოგია, ასე შემდეგ, მაგრამ ამის ხმამაღად ქმნის უფლებას არ აძლევს იგივე ის მეორე მე, იგივე ის მეზობელი, იგივე ის დედა, იგივე ის ოჯახი, იგივე ის მათი საფრთხეც არის, ძალიან ხშირად არის ხოლმე უბრალოდ, რომ აი პრობლემა არ აქვს ადამიანებს ისაუბრონ თემაზე, მაგრამ აი ეს მომენტი, რომ მე შეიძლება ამისგან ახალი მსხვერპლი წარმოიქმნას, როგორც ოჯახში, ისე სასწავლებელში, ისე სამუშაო ადგილას, შეიძლება გაიწირონ თქო სამუშაოდ დაკარგონ, ავიც 1000 რაღაც შეიძლება მოხდეს, აი ასეთი მსხვერპლები წარმოიშვება ხოლმე და აი ამ მსხვერპლების წარმოშობას მაგალითად მეც მომხრობი რომ თავი ავარითოთ და ისე განთავისუფლდეთ ამ ყველაფერსგან და თუ კი ვინმე მზად იქნება როდესმე და მოძლიერდება ძალიან რთულია მოძლიერება ხოლმე თანხმობით და ჩვენ სოციალური ფონი ძალიან დაბლა გვაქვს აი თუ კი ვინმე მოძლიერდება და აი გერახა მე ვთქვა თვლი თავს რომ უფრო მეტად მოძლიერდი და შემიძლია და გესაუბრები და მათ საკუთარ თავზეც შემიძლია ვისაუბრო როგორც ქვიარმა და არა უბრალოდ ვიღაც თქვა ორგანიზაციის თანამშრომელმა პირველ რიგში როგორც ქვიარი ისე ვსაუბრობ მე ხლა ამ წუთას ანუ ეს მაძლევს იმის თამამეს რომ მე ვილაპარაკო მაგრამ როცა მე სუსტი ვარ არ მაქვს უკან მხარდამჭერი ოჯახი არ მყავს არავინ არ მყავს მას შემდეგ რაც შეიძლება თქვა მე გავიწირო თქვა და თუ ასე ვფიქრობ მაშინ რა თქმა უნდა არ უნდა ვილაპარაკო აი აქტივისტების ოჯახური მდგომარეობები ამ შემთხვევაში ოჯახის პროცენტულად გადავხედოთ ხო რამდენი უგებს და რამდენი ვერა და ვერ ამჟღავნებს ამ მხოლოდ თქვენს ორგანიზაციაში ხდება მათი რაღაცა შინაგანი გასხილოსნება თუ გადავარქვათ რეალიზება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საკუთარი თავის მეღება თუნდაც. ხო, საკუთარი თავის მიიღოს ისეთი როგორც უნდა იყოს და არის სინამდვილეში. და ახალი ეძიოს მუდმივად და საკუთარი თავის თქვათ შემეცნებით და კრიტიკით იყოს დაკავებული და არა თვითკმაყოფილად. ხო, ანუ ეს არის ძალიან ოჯახში მოწინააღმდეგეები და ჩუმჩუმად აკეთებენ. ანუ რა თქმა უნდა, ცალსახად პროცენტულად შეგვიძლია არ ავიღოთ არც ვითვლით, მაგრამ უბრალოდ თულაც კი არ არის საჭირო. იმდენად დიდია განსხვავება. გასაგებია. მე მესმის თქვენი უბრალოდ მინდოდა ეს რაღაცა პრინციპში ვიცოდი დაახლოებით განწყობა საზოგადოებისა და მშობლებისა, მაგრამ რა მაინტერესებს უცებ კიდე რაღაცნაირად მომივიდა ხა ეს აზრით, აი მოდი გამოვიყენებ ცოტა ესეთ ბჭყალებში ჩავსვამთ და იმედია მიიღებთ ამ ყველაფერს ამ ორგანიზაციის აი თემის წევრი გინახავთ ვინმე როგორც გამოსწორებული ნარკომანი, ალკოჰოლიკი, ანუ გადასულა თქვენი თემიდან და ესე იგი ხომ ესე იგი ცხოვრებისკენ ნორმალური ცხოვრება სიტყვია ხოლმე აი ნორმალური ორიენტაციებისკენ გადაზიდულან თავი ვიცი უნდა უპასუხოთ რა მკითხოს იმიტომ რომ ან თავად უკვე კითხვა ხო სტანდარტული არ არის ნამდვილად მე თვითონაც უცებ მომაპირდა არ გეგმავდი არც მწერია კითხვებში უბრალოდ ჰეტეროსექსუალიზმისკენ თუ ასე ვთქვათ გაუნათებია მათ twins ან ჩემი აზრით სექსუალობა ადამიანის ზოგადად არის ძალიან მოქნილი ჩვენ ხშირად ვიყენებთ ხოლმე ტერმინს ფლუიდური ანუ ეს არამდგრადია ასე ვთქვათ მოქნილი და დროში შესაბამისად ადამიანი რომელიც შეიძლება ცხოვროს ჰომოსექსუალური ცხოვრებით ან ბისექსუალური ცხოვრებით ან უბრალოდ რაღაც სექსუალური ცხოვრებით რომელიც არ არის ჰეტერონორმატიული შეიძლება ერთ დღეს მისთვის უფრო მისაღები აღმოჩნდეს ცალსახად ჰეტეროსექსუალი ცხოვრებით ცხოვრება შემდგომში შეიძლება კიდე პერიოდი გავიდეს და ადამიანს საერთოდ შეეცავოს ანუ ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ ვინ რა სექსუალობისა ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ რომ სექსუალობა თავისუფალი და მოქნილი არის ანუ აქ არის ანუ ჩემთვის ხაზი აქ გადის არ უნდა ჩავკეტოთ, არ უნდა დავყოთ ჯგუფებად, შემდგომში არ უნდა მოვათავსოთ რაღაცა ჰომოსექსუალობაში, რაღაც თქვათ ბისექსუალობაში, ესე ცალსახად ან რაღაც ჰეტეროსექსუალობაში. ამ შემთხვევაში აზღარი არსად არ გადის, ჩემი აზრით. შესაძლოა ვერ გაქცევ საზოგადოების უმრავლესობა როგორ ფიქრობს, მხოლოდ მათთან თვალთან ხედვიდან, მხოლოდ ეს არის მთავარი კუნძული მან იმ ადგილზე, სადაც სექსუალურობის კუთხით განსხვავებული ადამიანები. მეტი არაფერი არ აინტერესებს და მე
პრობლემა არის ეს, ამიტომ მე მას პასუხს კი არ გავცე, მე მას უბრალოდ ვეტყვი, სექსუალობას ვერავის ვერ განუსაზღვრავს და ანუ აბსოლუტურად არ არის დამოკიდებული ვიღაცა სამუშაობის ჩატარება, როცა ვიღაცა სადღაც გადავხართ, ეს არის გამორიცხული ამბავი, ანუ ეს დამამცირებელი ამბავი. მე თან ახლა რაღაცნაირად გაერით გელაპარაკებით, რომელიც სასამართლო პროცესზე ხოლმე პროკურორებს ახასიათებთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე მოვდივარ მეც ერთგვარი შეიძლება ითქვას დაბუნბილი ვარ რაღაცნაირი კითხვებით, მე პირადად მეც მინდა რომ გავხდე ინფორმირებული, თქვენგან ვისწავლო რა პასუხი გავცე იმ ადამიანებს, რომლებიც ცალსახად ჩემს მიმართაც აგრესიას გამოხატავენ. როგორც დავიწყება ეს ტერმინი, ანუ ახლა დღეს ვისწავლე და ქვია რომ შევიდე რაღაც ერთგვარ ან პატარა სოლიდარობაში. ხო არა, მე განმარტებას როგორც მოვკარი ყური თქვენი და ავიტაცე, მე ვფიქრობ რომ არა აგრესიულად განწყობილი ადამიანებიც შედიან ამ ქვიერს. მე ამ შემთხვევაში მგონია რომ ჩვენ ფართო გაგება აქვს. ხო, ფართო გაგება, რადგანაც აქვს მაშინ ფართოდ მეც შევალ, იმიტომ რომ ფართო ვარ მე თვითონაც. კაი, ესეა ხოლმე მე წეღანა კიდე საუბრისას მქონდა ეგეთი მომენტი, რომ გაბრაზებული ხართ მედიაზე, რადგანაც მათ მხოლოდ იმ რაღაცა სკანდალური თემები, სკანდალური დღეები 17 მაისის დროს ახსენდებით, მაგრამ არსებობს კიდე არანაკლებ თქვენთვის მნიშვნელოვანი დღეები, რომელთაც თქვენს რაღაცნაირად ხელოვნებამდე აყვანილ სატკივარს ამბობთ. კითხე, შეწყვეტა თუ არა ჩემი ქმარი ხალაც თუ ვაგინას გამიბარსავდი. მინდოდა მცოდნე და ასეთი შემთხვევა ადრეც თუ გქონია პრაქტიკაში. მიპასუხა რომ შეკითხვები პროცესს აფერხებდა. მას ჯეროდა რომ დრო იყო მე მოქმედა. მისი აზრით კი ეს კარგი დასაწყისი იყო. სახლში რომ დავბრუნდით, ჩემმა ქმარმა თავად დაიწყო ჩემი ვაგინის ბარსო. თითქოს ეს მისთვის ჯილდო იყო თერაპიაზე წამოსვლისთვის. გამკრიჭა და აბეზანაში ცოტა ოდენის სისხლიც გაჩნდა, მაგრამ ეს მას არც შეუნიშნავს. მოგვიანებით, როცა ჩემი ქმარი ჩემს ზემოდან იყო, მის წვეტიან სიბასრეს ვგრძნობდი ჩემში, ჩემს შიშველ, შეშუპებულ ვაგინაში. ეს სპექტაკლი იყო, რომელზეც საუბრობდით, ეს იყო ვაგინა მონოლოგები, ეს კიდევ თქვა ცოტა ცალკე თემაა და ცალსახად თქვა, ანუ ისი ძამრავალფეროვან თემაზე აგებული, მაგრამ თქვა კონტექსტი არის ქალთა ჩაგვრაზე დაფუძნებული, ანუ ვაგინა მონოლოგების რასაც ანუ ქალთა ძალადობის ანტი ის არის, ხო? აქცია რაღაც ერთგვარ. კი, ხო, მაგრამ მედიას რომ დაუბრუნდეთ და 17 მაისს, ანუ კი, ნამდვილად გასაბრაზებელია, შეიძლება გასაკრიტიკებელია, არ ვიცი, როგორც გინდათ ისე. ხო, მაგრამ ეს იმ დღეს რო ფეთქდებით, მაგრამ ეს იმ დღეს რო გთხოვთ ანგარიში ჩაბარებას, ხო შეიძლება სხვა დროსაც მოგაქციოთ ყურადღება და ჩვენ რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ შეიძლება მეტი ჰომოფობი, ტრანსფობი და ასე ვთქვათ, ესეთი აგრესიულად განწყობილი ადამიანები დადიან. ჩვენც რაღაცნაირად ვიღწვით იმისათვის, რომ ეს სტიგმატიზაცია ჩამოიშოროთ და გახდეთ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, თუმცა ისინი ასე არ თვლიან. ანუ უბრალოდ რა არის, მე მესმის რატო ხდება ასეგან, არ ვიცი, კითხვა კი დაგისვით, მაგრამ უბრალოდ ძალიან კარგად ვიცი. ანუ ვიცი რომ მედიაც მოყოლილია ზუსტად იმ საზოგადოებრივ დინებაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. შესაბამისად, როგორი ტიპის საზოგადოებაც გვაქვს, დაახლოებით ასეთივე მედია გვაქვს. ანუ მედიასაც უჭირს ძალიან ხშირად რაღაცების გაანალიზება და თამამად საუბარი, თუნდაც ახლა თქვა თქვენსავით შეიძლება ასეც კი ვერ ისაუბროს ჟურნალისტმა. ძალიან უჭირდა საზოგადო ისევ კოპირებული აზრებით მოქმედებენ, იმიტომ რომ არიაზრებენ რომ შეიძლება მათ მეტი პასუხისგებლობა, ან მეტი საშუალება აქვთ ინფორმაციის გადმოცემის და თან სოციალური ფონიც რომ დაბალია თქვა იქ რაღაცა შემოსავლებთან არის ეს ყველაფერი კავშირში ადამიანებს მე ამის ფონზე არ შეუძლია თქვა კომპეტენცია აიმაღლონ ან დინებას აღარ მიყვნენ და როგორც შეიძლება რომ დაკვეთა პირდაპირ საზოგადოებიდან თქვენ გაგინოთ. ასე თქვათ, მიიღო საზოგადოების უდიდესმა და ძლიერმა ფერამ, რომ თუ თქვენზე რაღაც ესეთი ცინიზმით სავსე სიუჟეტები და ესენი მომზადდება, უფრო კაი ტიპად შეიძლება ჩათვალოს ჟურნალ. ახლა მე ზუსტად ვიცი, რომ დიდი აგრესია თუ არა პატარა ჩემს მიმართ მოყვება მყოფს, მაგრამ რა თქმა უნდა გააზრებულად მზადა ვარ. წინააღმდეგ შემთხვევაში მე არ ვაკეთებ ამას. ანუ შეიძლება განსაკუთრებულად არ მოემზადოთ, უბრალოდ მარტივი პასუხი გასცეთ, როგორც გადაცემა დაიწყეთ, ზუსტად მრავალფეროვნებაზე გააკეთოთ აქცენტები.
იმიტომ რაოდენობა არსებობს და ნუ ამის წინააღმდეგ ახლა ვერავინ ვერ წავა. და რაც შეეხება განსაკუთრებულ გინებას ჩვენს მისამართით, ქვიერთების მისამართით, ანუ თლად ვერ დაგეთანხმები და რატო? თუ დააკვირდებით საზოგადოებას და თავის განვითარების რაღაცა ეტაპებზე სხვადასხვა ჯგუფები წყოლია ძალიან ცუდად ამოჩენილი. მაგალითად იაჰოვას მოწმეები. თუმცა დასანახად ვერ იტანდა და ერთი პერიოდი ასე თქვა ძალიან ცუდად ამოჩენილი. ანუ ეს კონტექსტი არსებობდა. გადავხედოთ კიდე გავცდეთ ისე ვთქვათ ბოშების თემაც ავიღოთ შავკანიანი ადამიანების თემა. ან ადამიანების რომლებიც სხვა რელიგიური ძალიან დიდი აგრესია და ეს მე იმის თქმა მინდა ზუსტად რომ ეს კონტექსტები ჩვენ არ ვართ რაღაც კონტექსტიდან ამოვარდნილი თემა. ჩვენ ვართ ამ თემებთან, ამ აგრესიებთან მჭიდროდ კავშირში მყოფი კონტექსტ სოციალური ჯგუფი. ერთადერთი რამე განგვასხვავებს მხოლოდ ჩვენ აქცენტებს ვაკეთებთ სექსუალობაზე და ვამბობთ რომ ადამიანებს გარდა გენდერების, ვთქვათ, რელიგიებისა, კანისფერისა და ყველაფრისა ასევე გააჩნიათ სექსუალობები, რაც ძალიან ჩვეულებრივია, რა თქმა უნდა, კანისფერი თუ გაგაჩნია, გული თუ გაგაჩნია, შინაგან ორგანოებში და ფეხი გაქვს და ხელი გაქვს სექსუალობაზე ჩვეულებრივი მომენტია. ადამიანებს ეს სიტყვა იმდენად ტაბუ დადებული აქვს, რომ უბრალოდ აშინებთ ამის გაგება და ანუ ესეც შეგვიძლია ძალიან მარტივად რომ მოვთარგმნოთ. რატო აშინებთ და რატომ არის ტაბუ? ეს ძალიან ღრმა არის. ისე პოსტაპსტა სივრცე შეგვიძლია გადავინაცვლოთ და ვისაუბროთ თუ როგორი კონტექსტი ქონდა იქ სექსუალობაზე, იქ სადაც სწავლებლები ტუალეტში არ დადიოდნენ თუ ზაპირფარეშოში. აი ამ კონტექსტმა მოიტანა ეს ტაბუ. შემდგომში დიდი აგრესია, რომელიც გადააზრებული არ არის. მაგრამ ჩვენ არ გვინდა დაბრუნდეს წარსულში, ჩვენ წინ მივიწევთ პროგრესული და უფრო საინტერესო მომავლისკენ და ჩემი ასე ვქარი ამოძახილი ამ გადაცემის ლაიტმოტივი და სათქმელი და იდეოლოგია მაინც ის იყო, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება იყოს ბედნიერი, მიასეთვლი და ბევრი ფერი და სასურველი ფერის არჩევის უფლება სასაკურველია. მართალია დღეს შავები მაცვია, მაგრამ სულში ასე ვთქვათ ფერადი ამით ნათიობდა დაგემშვიდობა. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთვალთ ამ ინტერვიუს. პირობას გაგებთ რომ არ იქნება მონტაჟირებული, არ ამოწვით არც ერთ სიტყვას, თქვენი საკურველია დააკითხვის გარშე. პრინციპში არც არაფერი არ აქვს შესაკითხი, იმიტომ რომ ყველაფერი ნებაყოფლობითი თავისუფალ კარგაზე ხდებოდა, ზუსტად ისე ხდებოდა, როგორიც გვინდა იყოს. ანუ ყველა ადამიანს მიუცეთ უფლება იყოს თავისუფალი და ამ თავისუფლებას გაუფრთხილდეთ გონებრივადაც, ფიზიკურადაც და მოითხოვოთ კიდევ უფრო მეტი თავისუფლება და მოითხოვოთ სხვასაც არ შეზღუდოს ჩვენი თავისუფლება. ჩვენ მოვიპოვებთ, მაგრამ შენ არ შემიზღუდო. აი ამის თქმა მინდოდა. ჩვენ ისე დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ. გადმოერთეთ მეგაზე, მოგწერეთ Facebook-ზე, ან ჩამოტვირთეთ მობილურის Android აპლიკაცია, შემოდით საიტზე და დარეკეთ ცხელხაზე და ერთად უკეთ მოვაგვარებთ პრობლემებს. გადმოერთეთ მეგაზე. ჩვენ ისე დავბრუნდით ეთერში, ეს გადაცემა პორტრეტი ჩარჩოს გარეშე. ნიშანი იმისა, რომ ყველა ადამიანი, ყველა თემატიკა, ყველა მოვლენა თუ ამბავი იხსნება და უჩარჩოო, შეუზღუდავი, უჯებირო, უნაპორო განწყობებით. მეტი რაც შეიძლება თავისუფლება ვის თუ არა თქვენ და ცოტა მეტ. მოკლედ ისევ და ისევ ვიმყოფებით არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობაში, მაგრამ სტუმარი უკვე
მასპინძლის შემდეგ მართლა სტუმარი ყავს. მოკლედ მინდა გითხრა და ამ მრავალფეროვანი ასეთი დროშის ფონზე და სიმბოლურად დადგმული ტაბურეტის ასე ვთქვათ ანტურაჟად ჩვენი ასე ვთქვათ პანორამა ამ შემთხვევაში უბრალოდ კარგად იცანით ვიღაცისთვის სიამაყის, ვიღაცისთვის ღირსების შელახვის მრავალფეროვანი დროშა არის, რომელსაც არც მეტი არც ნაკლები თავისი დანიშნულება ექნება. მე არ ვიცი ახლა ჩათვლით რომ ჩემი ინფორმირებულობა რაღაც 0-ს არა, მაგრამ 5 ზემოთ არ არის 10 ბალიან სკალაზე და ამ ყველაფრის გასათვალისწინებლად მაინც არა მარტო ამ თემაზე რასაკვირველია საინფორმაციო სამედიცინო ფსიქოლოგიური ცენტრი თანადგომის სოციალური მუშაკი დუდი ფხაკაცია. საღამოშვიდობისა. მიხარია დრო გამონახე. და საპროტესტო აქციას, რაღაც ერთგარ გადაცემა პროტესტ, რომელიც მიმართულია იმ ადამიანების წინააღმდეგ, ალბათ ეს ჩემი საავტორო გადაცემა და მიასევთ ვთვლი, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება ერჩიოს საკუთარი ფერი, საკუთარი აზრი, საკუთარი სექსუალური ცხოვრება, საკუთარი ტაბურეტი თავში მოხდეს თუ ამ შემთხვევაში დავჯდეთ და აი ამ ფერებიდან რომელიმე ყველა ერთად, აი ამ სალაპარაკოდ შევიკრიბეთ. და ხარშენა ასე ვთქვათ, აი ამ საკითხში მათ კომპეტენტური და მაინტერესებს, აი ამ ფერების მნიშვნელობა რა იმით იქნა არჩეული, ასე ვთქვათ. ესე იგი ეს როგორც ვიცი, ვიღაც აქტივისტი ხალი იყო ესპანელი, მე მგონი, როგორც ვიცი ამ ჩემი გადმოსახედიდან და პირველად მაგან დაიკავა ეს დროშაც ის საწყლოს დროშა და იქიდან მოდის მე ლგბტ სასწავლის ანუ აღნიშნული დროშა. და რამოდენიმე წელი, 1-3 წელია თუ 4 თუ რაღაც ცოტა მეტი, რაც საქართველოში ანუ პოპულარული გახდა. ეს იყო რაღაც 80 წელი. სარტყელები, ფერები, იცილო, მოკლედ ესეთი ამბავი. ეხლა სხვათა შორის ამ ფერებთან მიმართებაში გამახსენდა 12-13 მაისს გამართულ აქციასთან დაკავშირებით, გარეკაზიდან ამ აქციას აიშუქებდნენ ხუმე ფერადი დასაცმელი იყო თავისაცემი და ამიტომაც ადგა და მავანმა მონათლა ეს როგორც თქვენების წარმომადგენლების დიდი თავშეკრება. ხო და თქვენ როგორ ფიქრობთ აი ადამიანების თავშეკრება და ნარკომანების და საშინელი რა სტატიები წავიკითხე, საშინელი ისინი წავიკითხე რა ქვია კომენტარები, ნუ რა წერდა ადამიანები, ზოგი განათლებულიც, რასაც სოფხედულობა განათლებული აქვს, ხედველობა ანუ ლექტორები არიან, ნუ რაღაცა ცოტა ესეთი ხალხის სტატიები ისინი წავიკითხე, ნუ კომენტარები და ნუ ესე ნუ არ ვიცი, შოქში ჩავარდი, просто ამდენი სიბნელე ეს არის საიდან, როგორ ანუ რაღაც ცუდად წარმოაჩინეს ეს ხალხი თუ რა იყო, არ ვიცი, იმიტომ რომ იქ იყვნენ არა მარტო ლგბტ ადამიანები, არა მარტო ნარკომანები, ვაფშე არ იყვნენ, იქ იყვნენ ქვია ტიპები, იყვნენ ქვია ადამიანები, იყვნენ, რომელსაც კლუბში უნდა ცეკვა, კლუბი უყვართ, თავისუფლება უყვართ, სილამაზე უყვართ, რაღაც აი ახალგაზრდობა, ახალი სისხლი, ახალი აზროვნება და ნუ ამათმა რაღაც არც უნდა ჩაკლან ეს ქართული მენტალიტეტის და გენის გამო და ნუ რა დღეს იყო ლაპარაკი რომ მე-4 საუკუნეში ბუდიში ხამას რო ვეხებით შემოტანის საწუნოებაო ქრისტიანობაო და ნუ ჩვენ მართლმადიდებლები ვართ რაღაცა და ამ დროს იმოდოს მართლა შემოტანილი ამ 20 საუკუნეში შემოიტანს ქრისტიანობა არ მინდა რომ შევეხო ამას მაგრამ ვეხები რატომაც იმიტომ რომ ამოფარებული ამ ეკლესიას და საწუნოებას მე არ შეიძლება ნუ რაღაცის გამო ადამიანს შეუძლო ურთიერთობები შემოტანის რას გულისხმობთ ანუ შემოიტანეს ქრისტიანობა შემოიტანეს ჩვენ არ ვიყავით ქრისტიანები ჩვენ ხო ძველიერი ვართ ჩვენ ხო ქრისტიანები ვართ ხო მანამდე წარმართები ვიყავით ხო ბორჯალდოს აღმაშავდა აღმერთებდით ხო ბორჯალდოსნები ვიყავით კი ბატონო მაგრამ ასე ხო ყველგან შევიდა რომ ვიღაცა 4 საუკუნეში შეიმართა ვიღაცა მე-3-ში მე-4-ში ვიღაცა მე-10-ში ხო ძველიერი ვართ აგი ხო იცახე რომ ძველიერი ვართ საუკუნეები ვართ ანუ შენ ფიქრობ რომ ეს ჩვენი რელიგიური ამბავის მართლმადიდებლობას არ ამთლათ ორგანული ქართველების სისხლში კარგი თქვენი აზრია რასაკვირველია პორტრეტი კი ბატონო უნდა თქვათ აი არა ეს ამისთვის მზად უნდა იყოს ზოგადად ისტორიულად რასაც რაც არის ამას ვიძახ ხო არა თქვენი აზრი რომელიც დაგიგროვოთ და მე პლუს ამას რაღაცნაირად აი გინდა რომ თქვა და ესეც აგრესიას ბადებს იცი რომ ვერ ამბობ და მხოლოდ ამბობ ჩუმად პატარა ვიწრო ვოკალში სადაც შენი მეგობრები არიან მაგრამ როცა ყვირი ხარ აი ამას მამაკა ლაპარაკობ გეშვება იცი რაღაცა შინაგანად დავისუფლდები მე მესმის შეიდამოკიდებული მოდი უშუალოდ ახლა საკითხს დაუბრუნდეთ და ამ საკითხს აი პირდაპირ სათაურიდან გამოვალ შენი ორგანიზაციის სამედიცინო ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრი ხო? ჩვენ მუშაობთ აივშიც, მუშაობთ ლგბტ-ზე, მუშაობთ ციხეში პრევენციაზე.
მუშაობ ტუბერკულოზზე, ბევრი ვაკანტები მუშაობ სექსუალურ ქალებზეც და მეხმარებით ამ ადამიანებს ყველანაირად რაც შეგვიძლია პირადად მე ჩემი ორგანიზაცია, ჩემი უფროსი და ჩვენ მთელ საქართველოში ვართ, არა მარტო ქუთაისში ვართ, ზუგდიდში, ბათუმში, თბილისში, კახეთში და დიდი მასშტაბი ყავდა 16 წელია ბაზარზე ვარ ჩვენი ორგანიზაცია. და საკმაოდ ძირითადი ოფისი სად არის? საქართველოში არაო, მსოფლიოს. მსოფლიოს გლობალური ფონდია, რომელიც ყველაფერს შვეიცარიაშია. შვეიცარიიდან. და ერთი ინგლისში, ორი ლოკაცია აქვს და რამდენი ხანია საქართველოში ხართ? 16 წელია ბაზარზე ვარ, თქო, მე 17 წელი დაიწყო უკვე წელს 2018-ია და 17 წელია. რაოდენობით ინფორმირებულია, ელექტორატი, ვინ იცის თქვენი არსებობის შესახებ? ეს არის მე ამდენადაც ვიცი, უფასო სამედიცინო დახმარება, ხო? ყველანაირად სამედიცინო დახმარება, ამ ფარგლებში რაც ჩამოთვალე ხა, რა სამედიცინო დახმარებაზეა საუბარი, რა თავაზობთ, ხო? თქვენს პაციენტებს. აივის გამოვლენა, პრევენცია დაცვა აივისგან, ამ ვირუსისგან და შესაბამისად ჰეპატიტი, შესაბამისად ტუბერკულოზი, შესაბამისად სიფილისი, შესაბამისად გონორია, ესეთი სექსუალური გადამდებები და ავადები. სექსუალური გადამდებები. სექს მუშაკებსაც ემსახურები? ყველას აბსოლუტურად, ვინც ამ ჯგუფში შედის, ამ მოწყობილ პატარა ჯგუფში. და ეს მოწყობილ პატარა ჯგუფი როგორ არის? მოწყობები აქვს თავისი, მაგალითად სექს მუშაკი ვარ? რაღაც ესეთი. არა, მოწყობილი არა. არა? მაგალითად. ცნობთ ერთმანეთს სახეზე თუ როგორ არის? არა, არის ლოკაციები, სადაც ეს ადამიანები მებიან და მიდიან ჩვენი ახლა არ მუშაობ მაგაზე სექსუალურზე არ მუშაობ მიდიან ადამიანები არიან სპეციალურად გამოყოფილი ჯგუფი და ეძიე იმაშვებიან რა მეცებთ და მე უხსნით რომ ეს დაავადებები უნდა დაიცვან თავი რაღაცა და რაც შედის მედიცინაში ყველანაირად იმაშვები თუ რაოდენობით დამყოლები არიან და რაოდენობით ეშინია იმისი რომ არ გაუბაზრდეს ამაზე მეტი გაბაზრება რა არის თუ ისინი ეგრეთ წოდებულ პანელებზე ეგრეთ წოდებულ ფიჟენიობენ ის შიგნით ფულის შიგნით მოქმედები ხო ხო ასე ასპარეზი არ არის გამოსული ხამე პანელზე ვიგამოს ხამეს ყველას წინავს ხამე მე არ წინავს გვიაღავები არ მოყარს დაწინება მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს კარგი მე მესმის თქვენი აბსოლუტურად ყველა საზოგადოებაში ყველას თავისი ან დიდი ან მცირე ან ფერადი ან შავ-თეთრი სეგმენტი აქვს და მე თახმი ამაში და ყველა ამ ჩვენ პატარა ლოკალებში ბრუნავთ, ტრიალებთ, ან ვეცემით, ან ფრინავთ, რაც არ ვაკეთებ, ზოგადად მიტუაჭრელი საზოგადოება და მიტუარის ამდენი მრავალფეროვანი აზრი ჩემო დუდი ეხა როგორც შენი წარმოდგენა გაქვს რაღაც საკითხთან დაკავშირებული მკვეთრი და რადიკალური ისე მეც ჩემი პროტესტი მაქვს რაღაც საკითხთან დაკავშირები და უბრალოდ ამ თემას რადგან მიუძღვენ ჩვენი გადაცემა, აი ამ კუთხითაც რომ გახდნენ ინფორმირებული ადამიანები, მე ვთვლი ერთ რამეს კიდე, არ მინდა რომ ჩემი კერძო ასეთ მონოლოგი უფრო ხშირი იყოს ვიდრე დიალოგი, რომ აი ის ადამიანები, ვინც ეხლა დაგმეს და მიწესა გაასწორა საზოგადოების ეგრეთ წოდებულმა შეგნებულმა ნაწილმა, მე გამოვიყენებ შეგნებულად ეგრეთ წოდებულს და იმათ ნარკომანები უძახეს, გეები უძახეს, ну კიდე არ მოიხსენიებ, მივხვდით ალბათ ლგბტ-ს და ასე შემდეგ განსაკუთრებულ აგრესიას გამოხატავენ და თვითონ პიჯრისწერითა და მუხლებზე ხოხვით ეკლესიებს ძალიან ხშირად სტუმრობენ. აი აქ ვერ უყურებ უბრალოდ მათ როლს. თუ შეიძლება ესენი გზიდან გადამსტარები ასეთი ცუდე, როგორ შეიძლება საერთოდ ავადმყოფი შვილი უფრო მეტად უყვარს დედას. მე ვფიქრობ, რომ დედა ეკლესიაც არ უნდა იყოს ანტად განწყობილი ამ ადამიანების მიმართ. თუნდაც მაშინ ჭირდება იმ ნარკომანს შველა, იმ ზალგადაცდენილ ადამიანს, რომელიც თავის ახალგაზრდობას იკლავს ამ საშინელ რაღაცაში. მე ვლაპარაკობ ახლა უფრო სხვა სეგმენტზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქაც საოცრად საჭირო გახდა აყვირება. თუ უჭირს და გზიდან გადავარდა, შენ ხელი მოკიდე და აუშვი. ეს ჩემი პროტესტია რაღაც. პროტესტია, ჩვენი პრობლემაა, ჩვენი ერის პრობლემაა ეს. იცი სიბრალე ყველაფერი, რომ ჩვენ ამ ხალხს ვაბულინგებთ და ჩვენ ამ ხალხს წიხს ვკრავთ და ვიყავთ, იმიტომ რომ განათლების პრობლემაა. ეს არ ხდება განათლებულ ქვეყნებში ესეთი პრობლემა. არის რაღაცა ქვეყნები, სადაც არის ამის ბულინგი და ამის ისენი, მაგრამ ისევ მცირე ჯგუფში, ყოველ მთელ ჯგუფში არ არის.
ხო და ის საქართველოში უფრო განათლების პრობლემა მგონია, რა განვითარების და ეს თეოლოგიის პრობლემა მგონია, ეს ეკლესიის სარწმუნოების, ანუ ძალიან დიდად მოწმუნეები ვართ, თქვა ამას ვიძახით, მივდივართ ეკლესიაში თავს ვუტანხატებს და გამოვდივართ და მე ცოლებს ხაზს ჭრით და ასე შემდეგ და საშინელს ჩავდივართ, ბავშვებს უბნაში ვაკეთებთ ახალშობილებს და საშინელი რაღაცები ვაკეთებთ. ამ დროს ეს ამაზე ადამიანები ახალი თაობა თუ ფერადი ადამიანები არ არიან ეგეთები, მე არ მინახე ეგეთი ფერადი ადამიანები, რომ ეგეთ საშინელობა ჩაედინოს, ნუ არ ვიცი. გაიყოს საზოგადოების აზრი ორად, რომ იმ ფერად დემონსტრაციას ჰქონდა თვინიერი მშვიდი განწყობა და აურა და მოპირაპირე მხარეს მისი ანტაგონისტური ბანაკი იყო, ხო, შეტევითი. თული ალბათ მიცენოთ სოციალურ 50 ლარი, ყველას დაურიგენ თუ რა იყო, არ ვიცი. არა, ამბობენ რომ დაურიგესო და ძალიან ასეთი რიხით იყო. უმეტესი ნავსვამი იყო, უმეტესი კიდე Facebook-ზე ხამე როგორ სოციალურ მუშაკი და მაგ შეხება ამ ადამიანებთან წერდნენ, რომ ეს ჩემი ბოიფრენდი ხო იგივე პრობლემები დავინახე და მე ეგეთ რაღაცებს წერდნენ. ჩემი მეგობარი ბიჭი და ახლა ამას გამოვდო სურათები და რაღაცა. არა, აქვე მივედით ზუსტად ამ საკითხთან დაკავშირებით ეს ამაზდენი თემა, როცა სხვას მიუთითებ, რომ ის ასეთი მრავალ ასე ვთქვათ ლაქიანი ტანსაცმელი აცვია და შენ ტანსაცმელი სრულად ასე ვთქვათ ბინძური და გაქონილი გაცვია. მე ასეთი ადამიანების ამჯერა, იმიტომ რომ ზუსტად 5 წლის წინ ტაბურეტკაზე ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ტაბურეტს ჩვენ სიმბოლურად ვიდევს აქ ტაბურეტი. თავში დაცემული ასე ვთქვათ შემადგენლობის უკან ბევრმა მოიცნო მეგობარი მამაკაცის ყადაშორის. ხო, ეგრეთ წოდებული არ ვიტყვი, ამიტომ არ არის საჭირო, რომელთაც ჰქონდა მას სექსუალური ურთიერთობა, მაგრამ შემდეგ ხელმოღერებული ჩოხა შემოგლეჯე, მაგრამ მე ვფიქრობ კი არ გახდა. პარალელურ რეჟიმში ორივეს ეწევა. იქ სუფრაზე აუცილებლად უნდა აწვიოს ჭიქა და უნდა თქვა მაგათი დედავატირე, მაგრამ აქ თავისი ღამის საწოლს ათბობს, ასე ვთქვათ, სხვა სიყვარულით მამაკაცით ათბობს. ესენი ჩემი მოგონილებულია რა, უბრალოდ შეიძლება მე ამ შემთხვევაში ბევრი ის მივიღო, რა ქვია, ვიღაცისგან ტაში და ვიღაცისგან ლაფი, მაგრამ მე მზადა ვარ ამისთვის, უბრალოდ ხო, მე უბრალოდ ვეტან, როცა ადამიანები ხდებიან შემდეგ რომის პაპზე მეტი კათოლიკები, ასე არ არის და სადაც სინდისი სუფთა, იქ ვეღარავინ ვეღარ მოგადებს შავ ტალახს, მაგრამ ყველამ ჩვენს შავხელებს უნდა მივხედოთ, არ შეიძლება. რამე თუ თვითონ გვეკრძალება განიკითხო რა სხვა. კარგი ჩვენ ახლა ამოვარდით კონფლიქტზე, ჩარჩოს გარეშე განზომილება და რო არ თქვა, რომ არ შემეძლო, მე ყოველთვის ვამაყი ვარ, რომ რასაც ვფიქრობ, იმას ვაპარაკობ და ჩვენი გადაცემები მიწვე მოძილი არ არის. შენ ხომ ასე ფიქრობ? რა თქმა უნდა, მე ესე ვფიქრობ, მაგაზე ვარ მეც. ანუ რა. ეხლა რა ხდება ამ კუთხით? ანუ რამდენ ხდება, ანუ რეალიზაცია ლგბტ თემის ასე ვთქვათ შემადგენელი აქტივისტებისა, აქტივისტები და უზარმაზარი წევრები და უზარმაზარი ადგილზე როგორ ხდება ამ ადამიანების დასაქმება? ადრე უფრო თეაკო უფრო დაამალული იყო ყველაფერი, ანუ იცი ტიპები რომ მოდიოდნენ ჩვენთან ანალიზის გასაკეთებლად იმოლოჯივიტი ადამიანები, რომ უკეთებით იყო ცოტა კომპლექსი, უფრო შებროჭილება, უფრო რაღაცა უფრო ანუ მიწის ქვეშ შედიოდნენ და იცი ხო არ გამშამდება, ხო არ იტყვის ვინმე ხო ისა, აქ რამდენი ხალხი ძალიან ბევრი ამას გეკითხება, ამ წლების უკან ვიძახი და წელს და შარშან უფრო თავისუფლები არიან, უფრო გამოვიდნენ, ანუ ის შუქზე რო იტყვიან რა და აღარ ეშინიათ თქვა იციან რომ ანონიმურობა რო იტყვიან, ანუ ანონიმურობა დაცულია მართლა იმ ადამიანების და ანუ ანალიზებზე იქნება თუ რა იქნება ყველანაირად და წელს და მომწინა წელს უფრო გაიხსნა ადამიანი, უფრო გამოვიდნენ ჩვენ იმეთეს ვაწყობთ არა მარტო მკურნალო, ჩვენ იმეთეს ვაწყობთ ამ ადამიანებთან ერთად მე ვიყავი ერთ-ერთი თქვენი იმენთის საპატიო სტუმარი მახსოვს არა მარტო ეს ენდადი ჩვენ და ყველანაირ ადამიანი დადის ყველანაირ ადამიანი ერთობა ანუ ჩემი ორგანიზაცია ცალკე თბილისში, ცალკე ქუთაისში, ცალკე ბათუმში ჩვენ ყოველთვის თვის მეორე თვეში ანუ ვაკეთებთ ივენთებს თქვათ რა ესეთი სტუმარი მეც ვიყავი თქვენთან კარგად მახსოვს და მე ვფიქრობ მოგელები ჩამოვყავთ
ხალხები ცნობილი დიჯეები. ანუ ადამიანები ვინც არ არიან შეპყრობილი ჰომოფობი. არ არიან ჰომოფობი და ეს ჩვენ ადამიანებთან ერთად, ანუ არა მარტო LGBT ადამიანებთან ერთად, ყველასთან ერთად ვერთობით ძალიან მაგრად. ანუ queer ტიპებთან ერთად, ანუ რაც ეხა ბასიანზე მოხდა. ესენი არ იყვნენ LGBT ადამიანები, ესენი არ იყვნენ ერთმა დამიწერა იქ, რომ მაგენი შიციანები არიან, ბოდიში ეხა ამაზე გჭარბეშო და მეტრაკეებს რატო იცავ რაღაცა, ჩემ გიმაზე სტატუსზე და გამეცინა, რომ აღარ ჩამთვალე საჭირო ბელაპარაკაზე მეტი, ანუ რა მაგასაც ვერ გააგებ ადამიანს რომ ის არ არის. შესაძლებლად ახლა ანუ ეგრეთ წოდებული მეც არ მინდა ახლა ცოტა სიფრთხილეა საჭირო ტერმინოლოგია, მაგრამ აი აქ სადა თემას მივადექით ახლა აი დადებითი ვირუსის მატარებელი ადამიანების ბულინგის წამოვიდა, ანუ თუ ეს შიციანები რა უბედურება. ბულინგი ხო მაგის. თუ გინდა შიციანი ვარ მე რომ გამოვიდა ეს მაგის ბულინგი, მის მე არის ბულინგი, იმიტომ რომ თქვათ რომ იტყვია რომ ამ ადამიანს აკაბაზდება რომ აი დადებითია, ну მე იცი ხელს არ გაქნევენ, უფრო მომავალ წინაწლებში უფრო იყო, ანუ წელს შეიძლება იმდენად აღარ არის. ხელს არ გაქნევენ მეგობრობა აღარ უნდა ჩემთან, ურთიერთობა არ უნდა თქვათ ექიმთან რომ მიდიხარ და თქვათ რომ ეტყვი შენ სტატუს ექიმის ხანერად გექცევა. ანუ დიდი განათლების ამბავი აქვს საქართველოს პროგრამას ვეხებით რა და ცოტა წამოიწია ამ განათლება, მდონი არ ამაღლდა რომ ხელი ჩამორთმევით არ გადადის, გადაკეთებით არ გადადის, იმიტომ რომ სოციალური რეკლამებიც მე ვიცი რომ ამას ემსახურებოდა ტელევიზიებით, საკმაოდ კამპანიები იყო ამას. წლების უკან ხალხს დაემართა სისხლის ქუთაისში იყო ძალიან გაცნობილი ამბავი, სისხლის ბავშვი გადაიღო, გადაისხა და ნუ ის ოჯახი მოხდა ისეთ ბულინგში, რომ აი ვერ გეტყვით ამ ბაღი და ბავშვი გამოაგდნენ, ის ვერ განვითარდნენ უფრო ადამიანები შეიგნეს ქუთაისში რაღაცები, მაგრამ ნუ ეხლა მაინც არის, პატარ-პატარა მაინც არის რა ის ბულინგი იმისი და უმეტესობა ვინც არიან დაავადებული ადამიანები ამ ვირუსით, ეხლა მე უნდა ვდეთ ჩემი მეგობარი, ექიმეს ემითხრა, იცი რა ქვია, პოპულარული დაავადება გახდა, ანუ სვეტკი დაავადება გახდა და ხო, ეს ემართებათ შიცი, ემართებათ სვეტკებს ესე გან. მოდი ამ სვეტკურ დაავადებასთან მიმართებაში პატარა გადახვევას გავაკეთებ, რომ ეხლა საზოგადოებიდან მოტანილ ამბავს ჩაგიჩურჩულებ ჩემო დუდი, რომ რატო არის მე ასე კი შემეკითხეს, რომ თითქოს ეს ლგბტ თემას ასევე მუდურად იქცა. ადამიანებს სულაც არ აქვს მსგავსი ფიზიკური თუ ფიზიოლოგიური მოთხოვნილება, რომ მამაკაცი მამაკაცთან პირად ცხოვრებით, ქალი ქალთან და ასე ვთქვათ, მე ტრანსფორმირდება როგორც ქალი ან მამაკაცი, უბრალოდ მოდული თემაო. ევასებათ ესეო, რომ ნუ რაც უფრო კაი გეი იქნები, უფრო მეტად კაი ტიპი იქნები საზოგადოებაში. არის ახოს სიმართლეს. ეს გეი თუ ხარ მოდური? არა, ისე გეი თუ ხარ მოდური. გეი თუ ხარ ეს მოდაზე არ არის გეი იბადებით ანუ მოდიხარ თავიდან და მე აუ გეი არ იყო გეი და გეი გახდა ნუ არ მესმის ეგ არ ვიცი ასეთები არ არსებობს არ იყო გეი და გეი გახდა არის ადამიანები ვინც თქვათ არიან თავში გეები მაგრამ ანუ რაღაცის გამო არ ავლენენ ამ ყველაფერს და მთელი ცხოვრება აქ თვითონ ჩაკული ყველაფერი თავში და არ ვლინდებიან საზოგადოებაში ვაფშე არ აქვს სექსი მამაკაცთან მაგრამ ქალთან არ აქვს ამ დროს ქალთან ცოლშვილი წყალს ბევრს არიან ცოლშვილი მაგრამ ძალიან იტანჯებიან რომ ვერ ნახე მისი ადგილი ვერ საზოგადოებაში და ვერ საწოლში რაღაც ხო ვერ ნახათ არის ადგილი ან ბულინგის ეშინიათ რაღაც საზოგადოების ეშინიათ ყველაფერს ერთად და ანუ ესეთი ადამიანები არიან ბევრი ძალიან ეხლა ადგა ეს ადამიანები და უფრო მეტად გამოხატეს ხო ეს ხო არიან ბევრი არიან კატეგორიები რაც გამოხატეს ყველაფერი კატეგორიებს არა და მაინც დარჩენ ისე ის არის ადამიანები ვინც ვაფშე ვიზუალურად ეტყობათ რომ გეგონება რომ არის გეი მაგრამ არა ამ დროს არ არის გეი ვიზუალურად გეგონია რომ აი ისეთი ნაზი საყვარელი ლამაზი რაღაცნაირად ქცეველი მამებია კნაფა ბიჭია ამ დროს არ არის ხო არის ესეთი ადამიანი ან დიდი პირიქით მოდი პირიქითაც რო არიან ალბათ ესეც დიდი ფსიქოლოგიური რა დიდი დრო დაგჭირდება მაგაზე რა ველაპარაკოთ ანუ რა მაგათ დიფერენციაციაზე ჩვენ სალაპარაკოთ ეხლა არა ვარ თქო სამედიცინო ფსიქოლოგიური კუთხით მინდა ამ თემას გავუძღვე მაგრამ ხათახ მოგვიხდება ეგეთი ჩართულებიც იმიტომ რომ ამის გარეშეც არ შეიძლება მოდი ეხლა ფსიქოლოგიური მომენტს მივაგეთ თქვენ გაქვთ ისე მაინტერესებს ეხლა ნებისმიერ მოქალაქე რომელიც ამ თემს არ მიეკუთვნება ამ ჯგუფს არ მიეკუთვნება არ მიიღებთ ხო? ანუ საკვლევად არა არა ხო?
არა, მივიღებთ არა, კი, მივიღებთ როგორ არა. ძალიან რო შეგეხვეწონ. ანუ რაოდენობა მე მჯერა რომ ძალიან კომპეტენტურად აკეთებენ იქ ლაბორატორიაში ექიმები, ძალიან კომპეტენტური ხალხი მუშაობს და ზუსტად ადაპტირებულები არიან აი ამ დაავადებებზე. ანუ უფრო სარწმუნოდ პროფესიონალები მუშაობენ, თითქმის თავის საქმის ყველა და ძალიან მაგარი ცნობილები არიან ექიმები, ვინც ჩვენთან არის თითქმის. ზოგს ხო ფინანსური გაჭირვებაც აქვს. ხო, ჩვენ უფინანსებთ ყველაფერს ამ დაავადებას, რასაც სჭირდება, ანუ რაც შემოთვალეს აი დადებითი და დაწებული, თქვათ, სიფილისით და გონერით დამთავრებული დაავადებები, რაც არის ჩვენ ყველანაირად უზრუნველყოთ მის გამოჯანმრთელებას, კუნდომებას. ექცეულებრივ ადამიანებს მანამდე მოდიან ჩემთან, ანუ მე ლაპარაკებიან, ანუ საისკო ქცევებს მიყვებიან, როგორც არცევები ქონდა, სად ქონდა, როგორ ქონდა, რანაირად. ამდენი ხანი გავიდა მის მე ვუკეთებ ტესტს, ხთით შეკეთებს ტესტი. და მე უკვე ვამისებთ ექიმთან, სიღებს ექიმი ვენიდან და უკვე მე ვადგენ დაავადებებს ამის მიხედვით. მაგრამ მარტო ამ თემაზეც არ არის რა, ყველანაირ ადამიანს ვეხმარებით, ვისაც სურვილი აქვს მოსვლის დახმარება. ის საერთოდ გაქვთ ესეთი სურვილი, რომ უთხრათ ყველას ეს ისეთი თქვენი ასე ვთქვათ სიტყვები წერა რომ ახსენეთ მოდური დაავადება, სხვა დაავადებები, რომელიც ცემც მოდური დაავადება, ხო, სხვა კატეგორიის მაწვილებში. აი ექიმა თქვა ითეთმა მე არ მითქვა ჩემს არა, უბრალოდ ისე ვახსენე, უბრალოდ ახლა ეს პროზაული გადახვევა იყო და აი აქ მოსვლა და ანალიზების აღება რო არ ითვლებოდეს რაღაც ისეთ ამის ისე გავეს ინჯე და რაღაცა ჰეპატიტისა და რა სიტყვის ხალხი და ხო და შინიათ ისე შიში არის მაინც, იმიტომ რომ ამ დროს შეგეშინდეს, უნდა იცოდეს შენი სტატუსი, ახლა იმის მიხედვით მე ადამიანებსაც თქვა რო არის სტატუსი და აკეთებ, თქვა სექსი გაქვს დაუცველი და ხვდები თქვა ადამიანებს სხვადასხვა და არ ყავს ერთი პარტნიორი და ყავს ბევრი პარტნიორი, თქვა ავადებ ამ ადამიანს, როაც არის შენი სტატუსი და როცა ყველაზე დიდი სად არის ეს მაგალითად ვისი სარისკო ჯგუფები არიან? ასე გამორჩევა სარისკო ჯგუფი. ჩვეულებრივად ადამიანი, რომელიც არის ჰეტეროსექსუალი, არის ნარკომანი, ესეც ხო გათვალისწინებულად შეიძლება ჩაითვალოს როცა სილამაზე სალონშიც იყო ასეთი შიშებიც. კი, სილამაზე სალონში ჩვეულებრივად კი, რა თქმა უნდა, სილამაზე სალონში იგი. ამ პრევენციები არის მიღებული, რომ იქიდან არ შეიძლება. კი, ჩვენ მე ჩემ ოჯახს აქვს სილამაზე სალონი და ჩვენ ანუ ყოველ მეორე თვეში თუ პირველ თვეში იყო ამოწმებენ, რომ აი თქვა თუ გვაქვს ეს კონტროლი თუ ეს მაინტერესებს, ხო? კონტროლი არის, ხო. ანუ მე ჩემი სალონიდან ვიცი, ანუ ჩემი ოჯახის სალონიდან ვიცი. შვიდად რო ვიყოთ, მე ხშირად ავდივარ სალონში. ვარით ვარ, არ ვიცი, მაგრამ ჩემთან ანუ რეკლამას არ ვაკეთებ. მართლა ვიყიდეთ და გამოწევს, მოდის რა სპეციალ სამსახური, რომ თუ გვაქვს წესრიგის აპარატი თუ რაღაცა. აჰა. ამ სტერილიზაციის შემდეგ საშიშროებები იხსნება. ნებისმიერი 19% მოხსნილია. დიახ, ეს ინფექციური გზით გადაამცვლელი და 19% მოხსნილია, ამ 1%-ს რაღაც შეიძლება რაღაც კარგი გაიგო. 1% ახლა არავინ არ ვარ. აი ისთვის არ არის არაფერი, და აი ეს ან სუსტი დაავადება გარეთ, ამ ორგანიზმში ძალიან რთული და ესეთი ძლიერი და ჩვენ ფსიქოლოგიურ პრობლემებს მივადექით და ამ კუთხითაც არა მარტო სამედიცინო ესე ვთქვათ შემოწმებები და ანალიტიკა მიდის თქვენთან, აი ამ კუთხით ყავთ სპეციალისტები, რომლებიც უწევენ ფსიქოლოგიურ დახმარებას. ყველანაირ სპეციალისტები ყავს, კი ჩვენ წინათ გითხარი რომ 16 წელი ბაზაზე ვართ და ამ ხნის მანძილზე ყველაფერი შევიძინეთ, რაც საჭირო იყო ამ ადამიანების პრევენციისთვის, დახმარებისთვის, ადაპტაციისთვის, რომ აი თქვა ადამიანი რომ აღმოჩნდეს ვარიარი დადებითი, რომ იმან მე ერთი ადრე იყო წლების უკან მახსოვს მე ახალი მისული ყავი მე ადამიანს რომელსაც ქალს აღმოაჩნდა დადებითი ეს წამალი რაც მიცა ექიმმა ეთიან ჩაიყარა პირში. ანუ რა უნდა დაანეთე? ამ მოკლავდა და თავსაკუთარ თავის და წავივალეთ მე სამართლებაში კლინიკურში, ოღონდ ძველი კლინიკური იყო მაშინ და არ მიიღო არცერთმა ექიმმა, იმიტომ რომ იყო არ დადებითი. და მე ჩვენო თანამშრომლებმა ჩვენ ექიმებმა ვინც იქ მუშაობდა ამაზე ჩვენ მოვას იქ დააწვინეს იქ ჩვენ ზევით ყვა კაბინეტი ჯანმრთელობის და იქ ხედეს მე ამ ხალხს სასწრაფო დახმარება გაუწიეს არავინ არ მიხედა არც სასაფო მან მოკიდა ხელი არც არა თქვენ გაუწიეთ კომეს ამბობ ხო ჩვენ გამოვეცხეთ და ანუ რაც არის შესაბამისი ეს გადარჩა კალი ხო გადარჩა ის რა ტიპის დაავადებებთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში რაღაცა დეპრესია ყველასა გვაქვს ნერვოზი ყველასა აქვს. ადამიანებს როცა არის ადამიანის კატეგორია, რომელსაც რო აღმოაჩნდება თქვა ვირუსი, ნუ აემართება დეპრესია, რაღაცა ჩავაბარდებიან იმაში ისტერიკაში რო ავარტო და მემართა, ეხლა გამიშველება, ანუ ვეღარ ვიცოცხლებ. არა, ეს მართვადი დაავადება, ეს არის ქრონიკული მართვადი დაავადება.
ამას გააქვთ ცხოვრება, ქრონიკული ვირუსია, ანუ გააქვთ ცხოვრება, ოღონდ მართავ ამ ყველაფერს, არავადებ ადამიანებს, როცა სვამ წამლებს და ხარ კუნალობაზე. და ცხოვრობთ ერთად 100 წელი ცხოვრობ ჩაოდებრივად, ავანდი ალბათ გამოიგონებენ ანტივირუსს, რომელიც ხო, 100 წელს ამდე გამო ერთი ტაბლეტი შეიძლება განეკურხოს და ყოველდღურად მიიღო აბები. გასაგებია, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო საუბარი არის ცოტა უფრო ესეთ შინაგან ზნეობრივ მხარეზე, როცა არიან ალბომბენო ადამიანები გაბოროტებულები, რომლებსაც აქვს სურვილი პოლიჩდება. ხო, მიტოვა ჩვენ მე ფსიქოლოგიურად ეს ადამიანები გაბოროტდნენ და თქვა სხვა ადამიანებს არ დაავადონ. შეგიფშნებიათ ეგეთი ავადმყოფებისთვის გაბოროტება? მე ამ ყოლია ჯერაც მუშაობა. მე ჩუმად მოქმედებენ ის. არის ჩემთვის არის საერთოდ გაბოროტი და ესე ვაკეთებ. ისე დასჯადი არის, როცა იცი რომ აიდადებითი ხარ და მითხავს პარტნიორ და არეული იმას რომ აიდადებითი ხარ, ეს არის დასჯადი 4-დან 7 წლამდე აქვს. ანუ ამას არეგულირებს სიცოცხლის კოდექსი. არეგულირებს კი. ფრთხილად იყავით ჩემოძრფასებო, ესეც ერთი საინფორმაციო თეზა გაიხსენით. მე ბევრ რამეს ვგებულობ თქვენთან ერთად სხვათა შორის და ჩვენ მოვალე ვართ უბრალოდ ვიცოდეთ. მე ვთვლი ასე ყოველ შემთხვევისათვის. კიდე რა ვიცი, რა შეიძლება ამ თემასთან დაკავშირებით, თქვენ სამსახურთან დაკავშირებით, ზოგადად საზოგადოებრივ მოპყრობასთან დაკავშირებით და არაინფორმირებულობასთან, გაუნათლებლობასთან. ყველაზე მეტად არაინფორმირებულობა არის. ანუ ჩვენ საქართველოში არის რა ინფორმაციის ბევრი ინფორმაციები გვაქვს, მაგრამ მაინც განათლების ამბავია, ეშინიათ, შიშია, ბულინგი აქვთ. ის სიტყვის იმან რო გაიგოს ავიღუპების ეს და ანუ ყველაფერს ერთად მოფიქრობენ და მერე იკავებენ თავს და ბოლოს მიდიოთ ბაკალავრიატ იმამდე და შედეგებამდე ძალიან ცუდია. ასე რომ არ არის ჩვენთან ყველაფერი ანონიმური, მოდით გაიკეთეთ ანალიზები და სად მოგმართონ ისე დაინტერესდება. ჩვენ ვართ კლინიკურ საავადმყოფოში ანწელი კლინიკური არის და იქ პირველ სართულზე უნდა სამთავრობო ორგანიზაცია თანადგომაში. სამთავრობო ორგანიზაცია თანადგომი. ქუთაისში ხარებავას 2 არის. აუცილებლად მოგაგნებენ ამაზე არღებს ნერვიულობა, უბრალოდ ჩვენ უფრო სხვა სანერვიულო თემების განიტრალებას მოვახმარეთ რამდენიმე წუთი, რომელიც თქვენ დაგვითმენ. ძალიან დიდი მადლობა დუდი. კეთრის სურვილებით, გემშვიდობებით და მაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ ეს ყალატებული თემა, სტიგმატიზაცია, ეს ბულინგი, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ ალბათ ეს ახალი თემა წარმოწეული მაინც ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ გვიჩქარება, მაგრამ ისტორიას არ იჩქარება ვამბობენ. ხო, ისტორია ყოველთვის აუთსაიდში მოდის და დაგვეწევა და ჩვენ დღეს შეიძლება და ადამიანებს მოდი შეხა გაწყვეტინებ, არ უნდა ადამიანებს რაღაც ანუ გააკეთონ ადამიანებმა უშკენ, მაგრამ ისტორია მაინც თავისას იზამს. მე ყოველთვის ვიზახი მაგას. ვიღაც ეხა დღეს ყვირის არა ესე ჩაქოლეთ, მოკალით, დამცირეთ, შეაფურთხეთ, გათელეთ, მაგრამ ისტორიაში მაინც დარჩები იქნება ის როგორც ისტორიას მე ისე იქნება რა. ჩვენაც უნდა ვიკილოთ, ვიწილოთ და ანუ დავიხოკოთ სახეები, მაინც იქნება ეს ადამიანები და ვერაფერს ვერ ვიზამ და ნუ გავდივართ, ნუ ესე იგი ყველა ვიფუჭებთ ენებს, გულებს, თვალებს, ნერვოს და ანუ ფიგლიჯას, კაბებს და შავლებს, უბრალოდ დავტოვოთ ეს ადამიანების ძალიან ცოტა ხანი ვართ, ყველაფერი არის ჩვენს წინააღმდეგ დედამიწაზე აბსოლუტურად ძალიან ცოტა ხანი ვართ, მოდი გვიყვარდეს ერთმანეთი ყველაზე მთავარი ეგ არის რა. არ გავაკეთოთ ბოლოტება, ვაკოცოთ ერთმანეთს, ჩავეხუტოთ ერთმანეთს და ესე აბსოლუტურად ჯობია ვიდრე ვანწყოთ, ათხოვთ, ხოლოთ და ასე შემდეგ. და მივიღოთ ის ადამიანები, რომლებიც არ გვანან ჩვენ, ანუ განსხვავებულების პატივისცემა. და ბოლოს ჩემო დუდი, როგორც ფიქრობ, ესე იგი ჩვენ ამ გადაცემას თვლით თუ არა, ჩავვითვლიან პროპაგანდად, მე ზუსტად ვიცი რაღაც ნაწილი ამაზე დაიწყებს შეტევას, მაგრამ მე ასაკურველი როგორც უკვე თქვი, ეს ნაკლებად მაინტერესებს, თავარი იყო თემა გაშუქებული იყო, თქვენი საწმელიც უნდა ყოფილიყო და თვლით თუ არა, რომ ჩვენ ასეთი ორგანიზაციის და ზოგადად ამ თემატიკის გაშუქებით ვაკეთებთ თუ არა რაღაც ერთგვარ პროპაგანდას, რაღაც ესეთ რეკლამირებას, პრომოუშენს და ბევრი ღებულობს ასე, ლაპარაკობთ ბევრს მათზე, ესე იგი უკეთებთ რეკლამას. ხო, რეკლამაში თუ თვლია, მაგრამ ამას რეკლამა ეგ უნდა იცოდე ადამიანი, ინფორმაცია უნდა გქონდეთ ადამიანს, რომ ეს რეკლამა არ არის, არის სინამდვილე, რომ არსებობთ ვართ და ვიქნებით მუდამ რა, ეგ იყო და იქნება და არის ყოველთვის. ნუ ესე ვფიქრობ მე. რეკლამის გარეშეც კარგად გრძნობენ თავს ეს ადამიანები და ჩვენ მხარდაჭერის მიღმათაც. დიდი მადლობა, როგორც ვიეთ, გაიხარეთ, კარგი იყო ძალიან თქვენთან თავი და ყველაზე მთავარი რაც მომეწონა, ეს იყო თავისუფლების მაღალი კოეფიციენტი და უჩარჩო
განწყობა. კარგად იკავით, მადლობა. დიდი კაი. ჩვენი გადაცემა გრძელდება და დადგა დრო მესამე სტუმარს უმასპინძლოთ იგივე ჩვენს იმპროვიზირებულ სტუდიაში, სადაც ვიმყოფებით არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობაში და აღნიშნული ორგანიზაციის სათემოს წევრი მარი ალექსანდრია ბლოგერი წარადგენს ახლა საკუთარ ისტორიას. მარი, მოგესალმები. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა პირველს ყოვლისა, რომ დაგვრთანხმდი ყველა თქვენი მეგობრებისგან განსხვავებით. შენ ისეთი გოგო გამოდექი ჩვენ სინამდვილეში, რომელმაც თქვა, რომ ეს ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში თქვენი იდენტიფიცირება არ იყო პრობლემა. და არანაირი პრობლემა არ არის. იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ ჩემს თავს გადახდენილ ამბებზე იციან ოჯახშიც, ანუ დედა ჩემმა იცის ვინ ვარ, რა ვარ და შესაბამისად ოჯახში არანაირი პრობლემა არ მაქვს, ჩემს თუნდაც ორიენტაციასთან, თუნდაც სადაც დავდივარ ლგბტ თემის წარმომადგენლებთან რომ მეგობრობ და მუშაობ, ამაზე არანაირი პრობლემა არ არის. მე ვარ ბლოგერი, შესაბამისად მუშაობ საინტერესო თემებზე, დავდივარ აქციებზე და სხვა საინტერესო მოვლენები რაც ხდება ჩვენს ქალაქში და არა მარტო ჩვენს ქალაქში, ასევე თბილისში და სხვა რეგიონებშიც. მგონი ბლოგერის საქმიანობა სწორედ ეს არის, რომ არ ჩამორჩეს მიმდინარე მოვლენებს, ასე რომ საზოგადოებაშიც მეტნაკლებად იციან, რას საქმიანობ, რას წარმოვადგენ და ვინ ვარ. ანუ დასამალი არავისთან არაფერი არ აქვს. და ყველას მოუწოდებ შეძლების დაგვარად, ასევე შემდეგ საუბარშიც ვიტყვი რა, როგორ შეიძლება რომ გააკეთონ თემის წევრებმა, ვინც დაკომპლექსებულია და ხმას არ იღებს თავის თავზე და ეშინია, ასე ვთქვათ, გამოჩენის, მათაც შემიძლია რაღაც რჩევები და რეკომენდაციები მიცეს ამომავლოდ. აი მაგალითად გისმენთ სიამოვნებით, ალბათ თქვენ არ აკლებთ თქვენ სამეგობროს საუბარს არც სოციალური ქსელიდან თქვენი ბლოგის სახით და არც შეხვედრების დროს, მაგრამ უფრო ფართო საზოგადოებამ კიდევ ტელემაყურებელმა რომ გაიგოს, ამ შემთხვევაში რა შეიძლება ურჩიოთ იგივე თქვენი თემის წარმომადგენლებს, რომ ამ ასე ვთქვათ მათ დაფარულობას, მათ სტიგმას ასე ვთქვათ მოევლოს. და თქვენ თავიანთი საქმე. საზოგადოების სტიგმები ეს არის ძალიან დიდი სამწუხარო რეალობა ჩვენს ქალაქში და საერთოდ ქვეყანაში და ასევე არ ვიცი საზოგადოებას მე მგონი კარგ ახალს ვერაფერს ვერ მოუხერხებთ ისეთი პროცესები მიმდინარეობს ეს ძალადობრივი თუნდაც ეს სამოქალაქო მზეკინა არის საქმე მისული და რაც შეეხება კომპლექსებს და რაც შეეხება მალვას ვეტყვი იმათ ვისაც ამის პრობლემა აქვს რომ პირველ რიგში მიაქციონ განათლების დონეს ყურადღება იმიტომ რომ თუნდაც ლგბტ საკითხებში, თუნდაც დისკრიმინაციის მიმართ საკითხებში ეს ყველაფერი არის ხალხო, ინტერნეტში ძალიან ბევრი ინფორმაციებია, ასევე შეგიძლიათ ესტუმროთ თუნდაც სათავო ოფისებს, თუნდაც არის ძალიან ბევრი ლიტერატურა ამ თემებთან დაკავშირებით და თუ გაქვთ ოჯახში პრობლემა, თუ გაქვთ საზოგადოებასთან პრობლემა, პირველი რიგში თქვენ თვითონ ჩამოყალიბდით, ვინ ხართ, რა გინათ სამომავლოდ და რას გეგმავთ სამომავლოდ შემდეგ დააჯექით და თუ მაგალითად სახლში გაქვთ პრობლემა დაუჯექით მშობლებს ესაუბრეთ წნარად ვშიდად მიაწოდეთ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია ამ საკითხებთან დაკავშირებით ყოველგვარი ჩხუბის და ყოველგვარი კამათების და ყოველგვარი სახლიდან გაქცევების გარეშე ამ შემთხვევებზე ძალიან ბევრი მსმენია. შენ წეგან ახსენე საუბრს დასაწყისში რომ მე ეს ყველაფერი ღიად უთხარი ჩემს მშობლებს ოჯახში და ჩემი ისტორია ცნობილი გახდა. რამე გაქვს ისეთი ისტორია, რომელიც შეიძლება რომ ისტორია მე მაქვს, იმიტომ რომ მე ვარ ქმარს გაშორებული. გათხოვილი იყავით? ჩემი ისტორიის გამო, ნუ ყველაფერს დაფიქსირება, ეხლა რა თქმა უნდა არ მინდა ჩემი ისტორიის გამო, თუმცა ამას არ ვმალავ, იმიტომ რომ მე არ მეშინია საზოგადოებისგან არც აგრესიის, არც რაიმე. ანუ გათხოვდი ჩვეულებრივად, შენში არ იყო ჯერ კიდე რაღაც ისეთი არატრადიციული ორიენტაცია. თუმცა ინფორმაცია მქონდა ამ საკითხებთან დაკავშირებით, რადგან მე 18-17 წლიდან დავდივარ იდენტობის ოფისში და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ლგბტ თემში მქონდეს ჩემი ადგილი და ასევე და მაინც გათხოვდი, თუ მაშინ არ იგრძნობოდა შენში რაღაცის გაორება და რაღაცა იგრძნობოდა, მაგრამ ყველამ ვიცით სიყვარული რა არის და შეგიყვარდა მამაკაცი. დიახ. და მასე რამდენი წლის განმავლობაში ცხოვრობდი? 3 წელი.
და ალბათ მივხვდი ახლა უკვე აღარც გეკითხები რომ ოჯახი დაინგრა. დიახ, ანუ ეს დაანგრევა არ იყო, ეს იყო ურთიერთშეთანხმება, იმიტომ რომ მას ჰქონდა თავის ცხოვრება და მე მინდოდა რომ მას ისეთი ადამიანი ყოლოდა სამოვალო გვერდში, რომელიც მას გაბედნიერებდა და მეც რა თქმა უნდა მინდოდა რომ ჩემი სამომავლო გეგმები ისე წარმართულიყო, რომ რაიმე პრობლემა და რაიმე კომპლექსებში და სიძულების წესით არ მეცხოვრა ადამიანთან, რომელიც ჩემდა სამწუხაროდ აღარ მიზიდავდა. თავიდან გიყვარდა როგორც უკვე თქვი, მე უკვე გავიდა წლები მე ეს ადამიანი დღემდე მიყვარს როგორც ადამიანი და როგორც პიროვნება, იმიტომ რომ ამ ადამიანმა ძალიან ბევრი მომცა ცხოვრებაში და ფაქტურად მისი დამსახურებაა, რომ ამოვედი რაღაც დოზით ჩემი კომპლექსებიდან და ჩემი წარსულიდან. ძალიან დიდ მადლობას ვეთქვი მას აქედანაც და ის დღემდე გვერდში მიდგას, რა თქმა უნდა და ეხმარება ჩემს ოჯახს ყველანაირად რიცით შეუძლია, უბრალოდ ჩვენი თანაცხოვრება ისე მოხდა, რომ აღარ შეიძლებოდა, ხო? და ასაკურველია მთავარი სარჩული ამ შემთხვევაში იყო სექსუალური ორიენტაცია თქვენი, რომელიც უკვე მკვეთრად გამოკვეთილი იყო და არ შეიძლებოდა მამაკაცთან ჩვენი ცხოვრება, თქვენი ცხოვრება, ხო? ეხლა მეგობრობთ, კარგად არის თქვენი ასე ვთქვათ, ამბავი და უპირველეს ყოვლისა, როცა უთხარი როგორ მიიღო თუ გძნობდა თუ ნელ-ნელა შეაპარე რომ ის უკვე აღარ იყო შენი აღგზრდილი იცით რა ბევრ ადამიანს ახლა გონია რომ სექსუალური თანაცხოვრება წყვილს შორის არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ნუ ეს თემა ძალიან გრძელი გამოვა თუ განვავრცოთ, მაგრამ შევეცდები მოკლედ ავხსნა. იმიტომ რომ დღეს ბევრს გონია რომ თუ გათხოვდები ქალიშვილი და ბევრს ვაჟიშვილი ქმარიც უნდა მე მგონი დღეს ეს თემებია წამოსული. ვაჟიშვილი ქმარზე არა მოთხოვნა ქალიშვილ ქალზე. მე მგონი ესეც აღარაა. დიახ და ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სექსუალურ თანაცხოვრებას წყვილს შორის, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული. და როდესაც ამ თემაში ჩნდება პრობლემა, მაშინ წყვილის თანაცხოვრება ან გაუსაძლისი ხდება, ან მაშინ ერთი მხრიდან დამორჩილების ნება იქმნება. ანუ ამ შემთხვევაში ხალი გამოდის მონა და კაცი მბრძანებელი და თუ არა და მაშინ ოჯახი უნდა დაინგრეს, იმიტომ რომ ტანჯვაში მე მგონი არ არის შეეწყოთ ერთმანეთს მხოლოდ ისეთ მხარეს, როგორც არის სექსი. ხო? მაგრამ ისე იყავით კარგი მეგობრები. რა თქმა უნდა. ამან გაიძულა თუ ამისგან მაგალითად მაგარი კარგი ურთიერთობა გაქვს საწოლში მამაკაცთან, რომელსაც ქმარი ქვია, მაგრამ ხდება ისე რომ შენ შინაგანად გეპარება სურვილი და ტოვა ქალებისკენ. არა, მე საერთოდ ამან გამოიწვია ვიყავი. უგზნობი იყავი. ქალთან ისედაც მოსიძული მქონდა, მაგრამ მანამდე გათხოვებამდე? ის უფრო მოგეწონა. არა, იცით რა, ეს ცოტა სხვაგვარი თემაა, ანუ ყველა ადამიანი ვიცით რომ დაავადებიდან ბისექსუალია, უბრალოდ ბევრი შემდეგ ამჟღავნებს ამას თავის თავში, ბევრი უბრალოდ კლავს თავისი ამ სტერეოტიპებისა და საზოგადოებრივი აზრისა და ამ სტიგმების გამო. შენ ვერ მოკალი ის მეორე ბი, ხო? ასე გავიგე. ანუ შენში ვერ მოკვდა ის მე ავირჩიე ის რაშიც გძნობ თავს კომფორტულად და უბრალოდ დღეს მე ვარ მე. ანუ შენ აღარ ხარ ბისექსუალი. კარგი ჩემო, ესე იგი გოგონა, ამ შემთხვევაში ახლა რა ხდება შენ ცხოვრებაში? დღესდღეობით ყველაფერი კარგად არის, ვცხოვრობ მშვიდად, დედაჩემთან ერთად, სამუშაოს მაძიებელი ვარ, ვაპირებ შევისწავლო ფოტოგრაფიის კურსები, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს და თანაც ჩემს ბლოგსაც ხანდახან სჭირდება განახლება და რაღაც საინტერესო თემების აღწერა. რა ვიცი, სამომავლოდ ჯერჯერობით ეხლა ვფიქრობ მუშაობის დაწყებას მეტი, არაფერი დავდივარ ჩემს მეგობრებთან და ლგბტ თემს როგორ შემიძლია ვდგავარ გვერდზე. დინეთში რა ხდება? არაფერი. არაფერი? არა. არა? და ალბათ დადგება შენ ცხოვრებაში რაღაც ესეთი მომენტი, რომელსაც ამ შენ არჩევას სამომავლოდ ვიტყვი რომ ვაპირებ თანაცხოვრებას, რა თქმა უნდა, ქალთან. არა ხარ შეყვარებული ვინმეზე? არა. ამდენ რამეს გაგვენდო მარი და ეხა ესეც რო თქვა ანკიდან არათი, ესეც ანუ შეიძლება სიმპათიის საგანი იყოს. ნუ ეხა ეს ჩემი ძალიან ხმა პირადი.
კარგი, მე ყველა ვარიანტში წარმატებას გისურვებ, სხვა არ დამჩენია რა. თუ კიდე რამე გაქვს სათქმელი მიმართო ადამიანებს. ლგბტ თემის წარმომადგენლებს კიდევ ვეტყვი, ვინც დაკომპლექსებულია და ვინც ასე ვთქვათ, ვერ ვედავს გამოჩენას, რომ ჩემო მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, მაქსიმალურად ინფორმაციას ჩაუჯექით, განათლებას ჩაუჯექით. და თქვენს ოჯახის წევრებთან რაც უფრო მაქსიმალურად გახსნილი ურთიერთობა, ღია ურთიერთობა და გულახდელი საუბრები გექნებათ, უფრო არ გაგიჭირდებათ ეს თავის გამოჩენა და საზოგადოებას რაც შეეხება, ხალხი არის ბრბო. და როგორც ხედავთ, დავდივარ მშვიდად და დღემდე არ მქონია რაღაც განსაკუთრებული ძალადობა ან განსაკუთრებული დისკრიმინაცია. ნუ სკოლის პერიოდში კი მქონდა, მაგრამ ეს არაფერი არ არის, ანუ სკოლის პერიოდში მომიხდა სკოლის შეცვლა ჩემი ორიენტაციის გამო. ესეც არ იყო ჩემთვის პრობლემა, იმიტომ რომ ამის შემდეგ უკვე ღია დავიწყე ბრძოლა და ლგბტ თემთან უფრო მეტად დავახლოვდი. და ამიტომაც ყველას ურჩევ, რომ მაქსიმალურად ინფორმაციას როცა მიაწოდებს თქვენ ახლობელ ადამიანებს, რაც უნდა ცუდად მიიღონ, გაიღიმეთ, ჩაეხუტეთ და ამით ყველაფერი მოგვარდება, რა თქმა უნდა. გაიღიმეთ და ჩაეხუტეთ. მათ რომ როგორმე სხვების აზრის გულთან თქვათ არ მიტანათ ერთგვარი კარგი თავდაცვითი საშუალება, რომ მე პრობლემები არ გაგიცხადს, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს ეს როგორც წეღან აღნიშნე ძალიან აწუხებს და შემდეგ უკვე ფსიქოლოგიურ პრობლემათაც ექცევა. ახ იმ ადამიანებს მიმართე ვის გამოთაც ვისაც აქვს სრული დაგაბული მგონ, ვერ აგიტანონ, რაღაცნაირად მე მაქვს ჩემი ცხოვრება და ყველას აქვს თავისი ცხოვრება და ერთმანეთის საწოლში ჩაძრომით ჩვენს თავს ვანადგურებთ ჩვენი აგრესიით, ჩვენი ჰომოფობიით და ჩვენი ასე ვთქვათ მოკვლის და სისხლის წურვილით. ეს თქვენ უკვე დაგაზარალებთ, თორე ჩვენ ვცხოვრობთ მშვიდად, გვიყვარს ერთმანეთი, ჩვენ ვეხუტებით ერთმანეთს, მაქსიმალურად ერთმანეთს გვერდში ვდგავართ და გვიყვარს ერთმანეთი და ვართ ფერადები და რა ვიცი, რა უმაშავებს ხალხო? რა უნდა ვთქვა? ესე იგი, ეს წამოსული აგრესია, რომელიც თქვენ აუცილებლად გიბიძგებთ იმისკენ, რომ მართო სხვების ცხოვრება იქნება ხოდამხოდ შავი, სულიერი რაღაცა. ეს მათი პრობლემა, ეს ჩვენი პრობლემა არ არის. კი ბატონო, მარია ალექსანდრიამ ეს გადასარევად შეძლო დარჩა ის ვინც არის, რასაც სურს ახორციელებს მიცხოვრებაში, ალბათ ვიღაცა კიდე ასე შეძლებს ამის გაკეთებას. კიდევ ერთხელ მინდა რომ საზოგადოებას მივმართო, ეს არ არის სულიად საპიარო ან საპროპაგანდო გადაცემა, ეს არის უბრალოდ რეალური ასახვა იმ მოვლენებისა, იმ ადამიანების ცხოვრებისა, რომლებიც მიმოიხედეთ არიან ჩვენ საზოგადოებაში, უბრალოდ ამას ვერ გავექცევით, ისევე როგორც მეთია ჩეჩელაშვილი ეს გადაცემა პორტრეტი ჩარჩოს გარეშე, რომელიც ყოველ შაბათს 22 საათზე თავისუფალ და ჯერ კიდევ შუქმოუფენელ თემებზე ბევრს ლაპარაკობს, ასევე თავისუფალი ტელევიზიის მეგა ტივის სივრცეში. კარგად გრძელდებოდეთ მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.